კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღეს ჩვენი სტუმარი არის ბატონი გია ჯაფარიძე, ადამიანი, რომელსაც გარდა ძალიან საინტერესო ბიოგრაფიისა აქვს არანაკლებ საინტერესო აწმყო. რამდენიმე სიტყვით მინდა ბატონ გიას შესახებ გიამბოთ. ამჟამად ბატონი გია არის აფილირებული საქართველოს უნივერსიტეტთან, გარდა კვლევითი და აკადემიური საქმიანობისა იქ ხელმძღვანელობს საერთაშორისო ურთიერთობების პროგრამას. დიპლომატიური მოღვაწეობის პერიოდში გია ჯაფარიძე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმოადგენდა მრავალი სხვადასხვა მიმართულებით, საქართველოს საელჩოს, საკონსულო ოფისებში, მრჩეველი საბერძნეთის რესპუბლიკაში, მრჩეველი ევროპის საქმეთა დეპარტამენტში, ბალკანეთის პორტუგალიის რესპუბლიკაში იყო საქართველოს დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელის მოვალეობის შემდგომლებელი, ასევე ანალოგიურ პოსტზე მუშაობდა კვიპროსში. და ბატონი გია სწავლობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ათენის უნივერსიტეტებში. და ძალიან საინტერესო არის ასევე ბატონი გიას ამჟამინდელი საქმიანობა გარდა საქართველოს უნივერსიტეტისა. იგი აფილირებული არის არაერთ ორგანიზაციასთან, გამოყოფთი GISAC, სადაც ბატონი გია ხშირად ასე ვთქვა წარმოდგენილია სხვადასხვა პანელურ დისკუსიებში და მუდმივად გვაქვს იმის საშუალება, რომ გავეცნოთ ბატონი გიას სხვადასხვა ფორმა, სტატია, პუბლიკაცია თუ ისევ და ისევ პანელური დისკუსია. მეგობრები, თემა გახლავთ არც მეტი არც ნაკლები რუსული პროპაგანდა დასავლეთ ევროპაში. ბატონი გია ზოგადად გამოყოფს იმ მესიჯებს, ნარატივს, ბიზნესს, თუ რა ხელწერა რუსულ პროპაგანდას, რას ისახავს მიზნად, კიდევ ერთხელ ამ კომპონენტს გაუსვამ ხაზს. საუბარი იქნება დაახლოებით 20-25-30 წუთიანი. ბატონო გია, აბსოლუტურად თქვენზეა დამოკიდებული და შემდეგ უკვე გადავალთ კითხვა-პასუხის ფორმატზე, ინფორმაციაზე, რომელიც თქვა ალბათ განსაკუთრებით საინტერესო არის ყოველთვის, იმიტომ რომ მონაწილეებს საშუალება აქვს დასვან კითხვები მიიღონ პასუხი. ბატონო გია, გითმობთ ამ ვირტუალურ ტრიბუნას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან. ასევე ყველას მინდა შეგახსენოთ, რომ ეს არის იანგარსკის სასწავლო პროგრამა, რომელიც ფინანსურად მხარდაჭერილია პოლონეთის რესპუბლიკის საელჩოს, ნატოს საკონტაქტო პუნქტის მიერ. ბატონო გია, გისმენთ. ბუგა, ძალიან დიდი მადლობა. პირველში ძალიან დიდი მადლობა წარდგენისთვის. მეორე რიგში ძალიან დიდი მადლობა იმ შესაძლებლობისთვის, რომელიც შენი ხელმძღვანელობით არსებულმა ორგანიზაციამ მომცა. სხვა შორის, მე როცა მაქვს ამის დრო და შესაძლებლობა, ვადევნებ თვალს საგარეო ურთიერთობათა საბჭოს აქტივობებს. შეიძლება შეამჩნიეთ კიდეც, მაგრამ რამდენიმე თქვენს აქტივობას დავესწარი. ეს იყო ჩემი მეგობარი იკო ყურაშვილი, ყავდა სტუმრად ჩვენი ელჩი არგენტინაში და ნუ ნახევარ სამხრეთ ამერიკის კონტინენტზე, და აგრეთვე ჩვენი ძალიან კარგი მეგობარი ურუგვაის პარლამენტის წევრი. ანუ აი ეს ორი ნამდვილად მახსენდება, იყო ძალიან კარგი საუბარი. მესამე რიგში მადლობა პოლონეთის საელჩოს, პირადად ბატონ ელს, შენს კარგ მეგობარს მარიუს მაცკევიჩს, რომელიც ახორციელებს ძალიან ბევრ საინტერესო და სასარგებლო ჩვენთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის სასარგებლო პროგრამას საქართველოში, და მათ შორის აი ერთ-ერთი პროგრამის, იანგარსკის სახელობის პროგრამის სტუმარი ვარ დღეს. კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით. ერთს დავამატებდი ჩემს აი მიმდინარე აქტივობებთან დაკავშირებით. ახლა ძალიან ვარ დაკავებული ილია ჭავჭავაძის ცენტრი, ასეთი არსებობს, ევროპული სწავლებებისა და სამოქალაქო განათლების ცენტრი ახვლედიანის 20 ნომერში, და აი ბოლო ჩემი აქტივობები ძირითადად ახლა დაკავშირებული არის ამ ორგანიზაციასთან, და იმედი მაქვს საერთოდ, რომ ბატონ გუგასთან და თქვენს ორგანიზაციასთან ერთად იქნებ რაღაც ერთობლივი პროექტებიც განვახორციელოთ. კი ბატონო, ანუ ფორმატი როგორც ვიცი არის, ნუ აი ეს დრო, როგორც ვთქვი, მაქსიმუმ 30 წუთი, იმიტომ რომ
მეც როცა ვიყავი ახალგაზრდა, მოსმენაც მიყვარდა, მაგრამ დისკუსია უფრო საინტერესო იყო ხოლმე სპიკერთან. ჩემს ახალგაზრდობაში არ ყავდა ამდენი სპიკერები. მე საბჭოთა კავშირში დავიბადე და ესე იგი მხოლოდ როცა სტუდენტი გავხდი, მაშინ განთავისუფლდა საქართველო და არ ქონდა ესეთი კარგი ბავშვობა და ну შემდეგ ახალგაზრდობაზე ვერ ვიტყვი რომ საუკეთესო იყო ზირთადად უმებში გავატარეთ. შევეცდები რომ ვიყო მაქსიმალურად მოკლე და რა მომენტს თქვა ძალიან გამგრძელდება სიტყვა გთხოვთ რომ თქვენ შემაწყვეტინოთ მე შევეცდები რომ ესეთი ძალიან ზოგადად ვისაუბრო ასე ვთქვათ რაღაც ზოგადი ჩარჩო მოგაწოდო თუმცა ძალიან ბევრი კონკრეტული ფაქტი ვიცი იმასთან დაკავშირებით შევხედრი ვარ მე თვითონ ესე კონკრეტულ ფაქტებს რუსულ პროპაგანდასთან მიმართებაში დასავლეთში ეს ქვეყნები ჩამოთვალა გუგამ სადაც მე მიმუშავია და იქ ესე იგი განსაკუთრებით ორში განსაკუთრებით ძლავრად მუშაობდნენ და მუშაობენ ალბათ დღესაც ხო რუსეთის როგორც ვთქვა სპეციალური სამსახურები ზოგადად რუსული სახელმწიფო ხა თემა არის ძალიან დიდი ისიც რომ უკვე ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი წიგნი დაწერილა ხა ვერ ვიტყვი რომ უკვე ბიბლიოთეკები ამაზე დაწერილი მაგრამ იმატებს ამ საკითხთან დაკავშირებით იმატებს ნაშრომები იმატებს შრომები აკადემიურ სივრცეში მას სულ უფრო მეტი ადგილი ეთმობა არა მარტო აკადემიურ სივრცეში პოლიტიკურ სივრცეში დღეს პოლიტიკოსები გაცილებით მეტ საუბრობენ რუსულ პროპაგანდაზე საუბრობენ იმ იარაღებზე იმ მეთოდებზე როგორ შეიძლება გაუმკლავდნენ რუსულ პროპაგანდას თუმცა აქვე ვიტყვი რომ ჯერჯერობით ასეთი მათ ვერაფერი გამოიგონეს ანუ ჩემი ხედვა ასეთია რომ ჯერჯერობით ეფექტური იარაღი როგორ დაუპირისპირდნენ რუსულ პროპაგანდას უბრალოდ არ არსებობს შეიძლება ძალიან პესიმისტურად ჟღერს მაგრამ მე ჩემი საყვარელი გამოთქმა რომ პესიმისტი არის კარგად ინფორმირებული ოპტიმისტი ზუსტად ამ პოზიციიდან ამას ვეხრდნობი, როდესაც ამას ვამბობ. და დღეს მოკლედ ყველა სივრცეში გაცილებით მეტი საუბარია, იმიტომ რომ 30 წლის წინ, 20 წლის წინ, თუნდაც 10 წლის წინ ცოტა განსხვავებული წარმოდგენები იყო რუსეთზე ცივი ომის დასრულების შემდეგ რაღაცნაირად დასავლეთი მოდუნდა ხა ყველასთვის ცნობილი ავტორი რომ მოიშველიოთ ისტორია დამთავრდა მან თბილისში ხშირად ჩამოდის ხოლმე ეს კაცი და ეხლა კი უარყოფს ეს არ მიგულისხმიაო მაგრამ იყო ასეთი განცდა რომ ლიბერალურმა დემოკრატიამ საბოლოო ჯამში მოიპოვა ასე ვთქვათ გამარჯვება და ეს არის რაღაც შეუქცევადი პროცესი და რუსეთიც უკვე აი ამ სივრცეში მოექცა და ჩაერთო და შესაბამისად რუსეთის აღქმა იყო როგორც ესეთი ძალიან კარგი მოკავშირის და მეგობრის იგივე 2010 წელს ესეთი პირველი შეხვედრა რომ ჰქონდა პორტუგალიის საგარეო საქმეთა სამინისტროში იმ დეპარტამენტის დირექტორმა ძალიან დიდი დეპარტამენტი იყო რომელიც საქართველოსაც ფარავდა მითხრა რომ არა კაცო დიმიტრი ანატოლევიჩი არ არის ისეთი როგორიც ვლადიმერ ვლადიმიროვიჩი საუბრობდა მედვედევზე და პუტინზე და მიმტკიცებდა რომ მედვედევი არის დემოკრატი და პუტინი უფრო ესეთიო რაღაცა მარკეტ ორიენტი პოლიტიკა ქონდაო აი ესეთი წარმოდგენა იყო 2010 წელს ხო 2020 წელს ასე წარმოდგენები ნამდვილად აღარ არის და მართლაც უფრო მეტი საუბარია რუსულ პროპაგანდაზე და იმაზე თუ როგორ ვებრძოლოთ რუსულ პროპაგანდას. ანუ თემა როგორ გითხრათ დღეს განსაკუთრებით არის ძალიან ბევრი მკვლევარის მიერ გადაღეჭილ, გადმოღეჭილ, დამუშავებული. ანუ შეიძლება ვიფიქროთ რომ ახლა პრინციპში აი ახალი რა უნდა ვთქვა ამ თემასთან დაკავშირებით. მე აი ძალიან ისეთ ზოგად ჩარჩოზე ვისაუბრებ ჩემი დაკვირვებით
რას იხენებს რუსეთი დასავლეთში. ჩემი დაკვირვებით რუსეთი არაფერს განსხვავებულს არ იყენებს იმისგან, რასაც იყენებს ის საქართველოში. განსხვავებას ატყედავთ, განსხვავებას ხედავთ მხოლოდ ქვეყნებში, ანუ სხვადასხვა სახელმწიფოში შეიძლება იყენებდეს განსხვავებულ იარაღს. მის არსენალში არის ძალიან ბევრი სხვადასხვა იარაღი და იმის მიხედვით, რომელ სახელმწიფოში მას რომელი უფრო გამოადგება, ამის მიხედვით ის ირჩევს ამ იარაღს. ამიტომ, როდესაც ვსაუბრობთ რუსულ პროპაგანდაზე დასავლეთში, დასავლეთში გვაქვს ყველა ის რუსული პროპაგანდის ხერხი, რომელიც მას გამოუყენებიან, იყენებს საქართველოში, ხო? რო დავიწყოთ რა, ესე უბრალოდ პუნქტებად რომ ჩამოვყაროთ, ხო? მედია, ხო, იყენებს თუ არა ის მედია საშუალებებს? კი, რა თქმა უნდა, იყენებს მედია საშუალებს. მედიაში ის იყენებს, როგორც თქვა, სატელევიზიო არხებს, ის იყენებს ბეჭდურ მედიას, იყენებს აგრეთვე სოციალურ ქსელებს, ხო? ახლა იმის რა იყენებს იმ დოზით, რა დოზითაც ამა თუ იმ სახელმწიფოში საზოგადოება, ასე როგორ არის საზოგადოება, ასე როგორ არის ინფორმაციის წყაროების დივერსიფიკაცია, როგორ ხდება სახელმწიფოში იმ ქვეყნის მოქალაქეებში, ხო? ზოგან თქვათ ის ეფექტურად იყენებს სატელევიზიო არხებს, განსაკუთრებით ეს არის Russia Today. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ნებისმიერ ევროპის სახელმწიფოში, რომელ სასტუმროშიც არ უნდა მოხვდეთ, Russia Today არის ყველა იმ, ესე იგი, ყველა სასტუმროს ნომერში, იმ არხების ჩამონათვალში, რომელიც იქ თქვენ დაგხვდებათ. იყენებს, რა თქმა უნდა, ბეჭდურ მედიას, ანუ ზოგიერთ სახელმწიფოში, ვთქვათ, ნაკლებად ითვლება, ვთქვათ, სატელევიზიო არხები ინფორმაციის წყარო და უფრო, ვთქვათ, ისინი ბეჭდური მედიიდან ეცნობიან, იღებენ ინფორმაციას. Ну, ასეთ შემთხვევაში, ვთქვათ, იქ ბეჭდური მედია არის მის არსენალში. სოციალური ქსელები, ამას ახლა საქართველოში ძალიან ეფექტურად იყენებს. თქვენ გინახავთ ალბათ, აი ბოლო პერიოდში რამდენიმე შემთხვევა იყო, როდესაც Facebook-მა წაშალა, ესე იგი, რუსეთთან დაკავშირებული სწორედაც რომ ესეთი პროპაგანდისტული გვერდები, და ახლა Twitter-ზეც გამოჩნდა ანალოგიური კონტენტის მქონე აკაუნტები, რომელიც დაკავშირებული არის აი ზუსტად ამ რუსულ პროპაგანდისტულ მანქანასთან, ამ რაღაც ტროლების და ბოტების ფაბრიკასთან. Twitter-მა დაიწყო უკანასკნელ Twitter-ში აი თავარ გვერდზე წარწერები, რომ Russian government funded, China government funded. კი, მე შემთხვევაში, ახლა ჩვენ შემთხვევაში ცოტა დასავლეთი უფრო იყენებს Twitter-ს, იმიტომ რომ დასავლეთში უფრო ნაკლები დრო აქვთ იმით, რომ დაკავდნენ, თქვა, სოციალური ქსელები. დასავლეთი უფრო არის, ასე ვთქვა, მოკლე ტექსტური შეტყობინებების სამყარო, ჩვენთან გაცილებით უფრო მეტი დრო აქვს ხალხს, უფრო მეტ დროს ატარებენ, ოღონდ არა Twitter-ში, არამედ Facebook-ში, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად უფრო ასეთი კულტურა ვართ, ხო, გრძელი სადღეგრძელოების, და Facebook-ი ზუსტად ესეთი სივრცეა, ხო, სადაც გრძელად შეგიძლია რაღაცეები თქვა, მითუმეტეს თუ ამის დრო გავს, ხო. ერთ-ერთმა მახსოვს, ერთმა შვეიცარიელმა დიპლომატმა მითხრა, რომ ჩვენთან Facebook-იო საერთოდ არ იყენებენო, როგორ მეთქი, ავთელი სამყარო Facebook-შია შესული და არო ჩვენთან სადარიო მაგის დრო ვისაო, ჩვენთან Twitter-ი არისო თუ რაღაცის თქმა გინდა ესეთი მოკლე ტექსტური შეტყობინება, Twitter-ი არის ამისთვის, ხო? რა თქმა უნდა, იყენებს სოციალურ ქსელებს, იყენებს ბეჭდურ მედიასაც, იყენებს სატელევიზიო არხებს. როგორც ვთქვათ, საქართველოში, ხო, საქართველოს შემთხვევაში
არის ვთქვათ პირდაპირ ასე იგი რუსული რომ არც მალავენ ვთქვათ ისეთი მედია რომელიც ესე ღია და ასე ვთქვათ საქართველოს რუსულ ორბიტაზე დაბრუნების მხარდამჭერია, მაგრამ არის ძალიან ბევრი ქართულენოვანი ვთქვათ სატელევიზიო არხები და აქ უნდა აღნიშნოთ, რომ ყველა კლების მიხედვით ინფორმაციის მთავარი წყარო საქართველოს მოქალაქეებისთვის არის სატელევიზიო არხები. რომელ კლებასაც არ უნდა ჩახედოთ, რომელიც უკანასკნელი 20-30 რა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში რა კლებები ჩატარებულა, რა საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვას კი ჩატარებულა იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის ძირითადი წყარო ინფორმაციის მიღების, ძალიან დიდი, ესე იგი, სხვაობით ეს არის სატელევიზიო არხები, ტელევიზია, ხო? ასე არ არის დასავლეთში, ჩვენთან ასეა. ხა, არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს, ასე ვთქვათ, ისინი იყენებენ რუსულ არხებს, ხო? არა, რა თქმა უნდა, Russia Today ინგლისური ვერსია, ხო, საქართველოსში საერთოდ პრობლემა არ აქვს, რომ გამოიყენონ ამისთვის ქართულენოვანი არხები, ხო? პოლიტიკური პარტიები. ესეც ძალიან საინტერესო ამბავია. ხა, ბევრს საუბრობენ, ვთქვათ, როგორ მოახერხა რუსეთმა ჩარეულიყო ბრექზიტის საკითხში, როგორ მოახერხა ჩარეულიყო კატალონიის რეფერენდუმის საკითხში. ხშირ შემთხვევაში ეს ისე ხდება, რომ ხანდახან პოლიტიკოსები თუ პოლიტიკური პარტიები ვერც კი აცნობიერებენ, რომ მათი საქმიანობის, მათ ქმედებებს, მათ საქმიანობას ბიძგი სწორედ რუსეთმა მისცა, ხო? აი ესეთი საინტერესო მაგალითია, მე ბრექზიტზე და კატალონიაზე უფრო მეტად ეს მაგალითი მომყავს ხოლმე, იმიტომ რომ ბრექზიტის შემთხვევა არის მაინც განსხვავებული, ანუ იქ არსებობდა ამის საფუძველი, ანუ არსებობდა მოთხოვნა საზოგადოების ნაწილში, რომ ბრიტანეთი გამოსულიყო მართლაც ევროპის კავშირიდან, ან იმავე თქვა კატალონიაში ახალი ამბავი არ არის, თქვა რომ კატალონიაში არსებობს ესეთი ცენტრიდანული ძალები, ანუ ასე იგი ესპანეთიდან კატალონიის გასვლის ძალ, ამათ ახლა აქვს ორივე აქვს თავისი მიზეზები, ძირითადად ეს დიცილა, ძირითადად შეიძლება არასწორი სიტყვა, დიცილა ეს არის ეკონომიკური ფაქტორები, ბრიტანეთშიც ფიქრობენ, რომ ევროპის კავშირის ეს წესები, რეგულაციები, ვთქვათ, ხელს უშლის ბრიტანეთის ეკონომიკურ განვითარებას, კატალონია და ბასკეთი არის ესპანეთის ეკონომიკის მოტორი და ისინი ფიქრობენ, რომ რატომ უნდა შევინახო, ვთქვათ, უსაფრთხო სამხრეთ ესპანეთი და ასე შემდეგ და ასე, ეს კიდევ ვთქვათ, სხვა საკითხია, მაგრამ კლასიკური მაგალითი არის ჰოლანდიის შემთხვევა, როდესაც ჰოლანდიელებისთვისაც კი, ესე იგი, თითქმის სრულად უცნობა პოლიტიკურმა პარტიამ მოაგროვა ჰოლანდიის კონსტიტუციით გათვალისწინებული ხელმოწერების ის რაოდენობა, რომ ჰოლანდიაში რეფერენდუმზე გაეტანა ევროპის კავშირსა და უკრაინას შორის ასოცირების ხელშეკრულების რატიფიკაციის თემა. აი წარმოიდგინეთ, ხო, აი თითქოს აი ერთი რაღაცა ძალიან პატა, ყველასთვის უცნობი პოლიტიკური პარტია, აი საიდან, თქვა, ანუ აი რამდენი სხვა საკითხია რა იმავე ჰოლანდიაში, ან თქვა იმავე ევროპის კავშირის მასშტაბით, ან თქვა რატომ ამ პოლიტიკურ პარტიას არ გაახსენდა მანამდე ჰოლანდიის მიერ მხარდაჭერილი ასოცირების ხელშეკრულება ევროპის კავშირსა და საქართველოს შორის, ან თქვა სხვა სახელმწიფო შორის, მაგრამ მოულოდნელად ჩდება, ესე იგი, ასეთი საკითხი, წარმოიდგინეთ, ჰოლანდიის პოლიტიკურ დღის წესრიგში და აი ამ საკითხმა ჰოლანდიას დააკარგინა დაახლოებით 6 თვე, დააკარგინა რაღაც რაოდენობა ფული საწყო, იმიტომ რეფერენდუმის გამართვა შეირდება თანხები და წარმოიდგინეთ, გაურკვეველი ვადით გადაიდო უკრაინასთან ევროპის კავშირის ასოცირების ხელშეკრულების გაფორმება და მისი ამოქმედება. ეს დრო მოიგო რუსეთმა იმისთვის, რომ ნუ რაღაც გაეკეთებინა უკრაინაში, თუნდაც ის, რომ თქვათ, უკრაინელებისთვის რუსული არხებით, ან იმავე ვთქვათ უკრაინული არხებით, ან მედიით, ან კიდევ ვთქვათ სხვა საშუალებებით ეთქვა უკრაინელებისთვის, რომ აი ხომ ხედავთ რა, არ უნდა რა, არ ჭირდები თქვენ ამ ევროპელებს რა, არ უნდა თქვენი დანახვა ევროპაში, არ უნდა თქვენთან ამ ასოცირების ხელშეკრულება, ხო, რომელიც თანამედროვე არც არის, ხო, არანაირად არ ითვალისწინებს, ვთქვათ პერსპექტივაშიც კი არ ითვალისწინებს
ვთქვათ, ევროპის კავშირის წევრობას, ხო? ძალიან ხშირად დასავლეთი ჩვენ შემთხვევაში ვთქვათ იყენებს ხოლმე ღია ვთქვათ პრორუსულ პარტიებს, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში ეს პრორუსული ნიშა არ არის დიდი. იგივე ვთქვათ გამოკითხვებს თუ დავეყრდნობით, ხო? ვნახავთ რომ პრორუსული ნიშა არასდროს არ ცდება 15-20%. ამ 15-20%-ში თან არის ის ადამიანები, ვისაც რაღაც გარკვეული ნოსტალგია აქვს ვთქვათ თავის საბჭოთა წარსულს. ესენი არიან ძირითადად ასაკოვანი ადამიანები, რომელსაც ბუნებრივია უყვარ თავისი ბავშვობა და ახალგაზრდობა და ხშირად ეს არის ნოსტალგია ბავშვობაზე და ახალგაზრდობაზე, მაგრამ აი რუსეთი აი ამაზეც აკეთებს ძალიან სწორ და კარგ ფუშინგს და ამასაც იყენებს ხოლმე თავისი პროპაგანდისტული მიზნებისთვის. დასავლეთში არ არის ეს სიტუაცია, ხო? აი რასაც ხო დასავლეთში აკეთებს იმას აკეთებს საქართველოსში, ხო? ხშირად რუსული პროპაგანდა იყენებს ისეთ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც ღია დეკლარირებულად არიან ასე ვთქვათ პროდასავლური პოლიტიკური პარტიები, ხო? საერთოდ არც ერთი ამბობს იმას, რომ ვთქვათ ჩვენ გვინდა რუსულ ორბიტაზე დაბრუნება, მაგრამ სამაგიეროდ შეიძლება თქვა, რომ იცი რა, აი ევროპის კავშირი, კაცო, ეს რაღაცა საბჭოთა კავშირის მსგავსია. ასეთი რაღაცა მოიხსენეთ ხოლმე, რომ აი ძალიან ემსგავსება ევროპის კავშირის საბჭოთა კავშირს, ხო? რომ აი არაფრით იქ ჩვენ რა გვინდა, ხო? აი ჩვენ გვინდა ახლა რეგულაციების იმაში სივრცეში. ამ დროს უკანა პლანზე არის ხოლმე გადატანა. ადამიანის გონებაც ასე არის, არა მოწყობილი. სინამდვილეში ჩვენთვის ევროპული ინტეგრაცია ეგზისტენციალური საკითხია. ჩვენ ევროპული ჩვენ რა უფრო საშიშია ევროპული რეგულაციები თუ ის, რომ ჩვენ საერთოდ დავკარგოთ დამოუკიდებლობა, ხო? აი თუ დავდებთ არა სასწორზე, ხო? რასაკვირველია, გვირჩევნია ვიყოთ კონდეს დამოუკიდებელი სახელმწიფო, ვიყოთ თავისუფალი ადამიანები თავისუფალ სახელმწიფოში. ამის გაგება, ვთქვათ, აი ხშირად თქვენი თავობისთვის, თქვენთვის თავისუფლება არის მოცემულობა, ჩემთვის თავისუფლება არის ბრძოლის შედეგი. მე თავისუფლებისთვის ვიბრძოლე, მეგობრები დავკარგე, ნათესავები დავკარგე, ახლობლები დავკარგე, სხვადასხვა ომში თავისუფლების სხვა, თქვენთვის არის მოცემულობა. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ არათავისუფალ სამყაროში ცხოვრება და მე იქაც ვიცხოვრე და წარმოგვიცი ზუსტად ის რა არის და შეიძლება უფრო გამახვილებული მაქვს რაღაც გრძნობები, უფრო ადვილად ამოვიცნობ ხოლმე, აი რომელი სიტყვის, რომელი წინადადების, რომელი ნახატის თუ რომელი რაღაცა გიფის უკან შეიძლება იმალებოდეს რუსეთი და იმალებოდეს რუსული პროპაგანდა. საქართველოშიც ხშირად რუსეთი თავისი პროპაგანდისტული მიზნებისთვის იყენებს ეგრეთ წოდებულ პროდასავლურ პარტიებს. მე ზოგადად არ მიყვარს ამ კლიშეების მიწებება დასავლური და რუსული, იმიტომ რომ ხშირად, ძალიან ხშირად ჩვენთან ეს ეგრეთ წოდებული პროდასავლური პოლიტიკური პარტიები არიან ზუსტად აი ამ რუსული პროპაგანდის მატარებლები. აი პოლიტიკური პარტიები, ხა ჩვენთან ცოტა განსხვავებული სიტუაცია, პოლიტიკურ პარტიებს გააჩნიათ, უნდა გააჩნდეთ ყოველ შემთხვევაში იდეოლოგია, ხო? პოლიტიკური პარტია არის ერთი იდეოლოგიის გარშემო გაერთიანებული ადამიანთა ჯგუფი, რომელიც მიილთვის ძალაუფლებისკენ, ხო? უნდა რომ მოიპოვოს ძალაუფლება და შემდეგ ეს თავისი ღირებულებები მოიტანოს პოლიტიკაში, ხო? ისე მოაწყოს თავის სახელმწიფო, როგორც თქვათ, მას მიაჩნია. აი რას აკეთებს რუსეთი დასავლეთში? იგივე თქვათ შეამჩნევთ თქვენ საქართველოში, მაგრამ საქართველოში ეს დიდად მაინც და მაინც არ ჩანს ხოლმე, ხო? დასავლეთში რუსეთი აკეთებს რადიკალიზმის ექსპორტს, რადიკალური პოლიტიკური იდეოლოგიების ახალისებას. ამას ის პირველად არ აკეთებს თავის ისტორიაში, ამას ის მანამდეც აკეთებდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ წითელმა მოძრაობებმა, ანუ მარქსისტულმა ჯგუფებმა, კომუნისტურმა პარტიამ ომისგან დანგრეულ დასავლეთ ევროპაში, მაშინ როდესაც ძალიან რთული იყო მდგრადი მთავრობების შექმნა, მაშინ როდესაც ძალიან რთული იყო, ესე იგი ძალიან სწრაფად მეორე მსოფლიო ომისგან დანგრეულ ევროპაში მის მოქალაქეებს დაენახათ
მთავრობის საქმიანობის ეფექტი და წადია ეს მოქალაქეები უკვე ნებისმიერი მთავრობის მიმართ ძალიან კრიტიკულები, მათი დიდი ნაწილი, ესე იგი ეტაპობრივად ნელ-ნელა გამოხატავდა თავის მხარდაჭერას მემარცხენე პოლიტიკური ძალების მიმართ, რომელსაც თავის მხრივ ევროპაში ეხმარებოდა და წაახალისებდა სტალინი. აი მაგალითისთვის საბერძნეთში სტალინმა ვერ დაიჯერა, რომ კომუნისტურმა პარტიამ სინამდვილეში აიღო ძალაუფლება და აი ნაკლები ინფორმაცია ჰქონდა და დაასრო მას ჩერჩილმა და ნუ დღეს საბერძნეთი არის ნატოს და ევროპის კავშირის წევრი, შეიძლებოდა საბერძნეთთან სრულიად თავისუფლად მიგვეღო თქვათ ალბანეთი ან კიდევ თქვათ უფრო უარეს შემთხვევაში რაღაცა იუგოსლავიის მსგავსი რაღაცა შემთხვევა, რომელიც დღეს იქნებოდა თუ არა ერთიანი სახელმწიფო არის ძალიან შეიძლება ყოფილიყო ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ, ხო? რადიკალური იდეოლოგიების ექსპორტი. ეს რადიკალური იდეოლოგიები შეიძლება იყოს რადიკალური მემარცხენე იდეოლოგიები, შესაძლებელია იყოს რადიკალური მემარჯვენესაც ვერ ვიტყვი, ხო? რაღაცა ესეთი ეთნიკისტური, რაღაცა ნაციონალი სტური იდეოლოგიები, ხო? მაგალითისთვის, აი ძალიან ნუ ერთი დადასტურებული ფაქტია, რომ თქვათ ფრანგული სახალხო ფრონტი ხშირად სტუმრობს პუტინს, ხო? დადასტურებული ფაქტია კი არა, მე თვითონ ყოფილვარ, ვეროდესაც ჩავედი კვიპროზე სამუშაოდ, კვიპროსის პრეზიდენტი იყო კომუნისტური პარტიიდან, მას რო შევხვდი, ყველა კედლიდან ლენინი მიმზერდა, ყველგან ლენინი ჰქონდა. და მოსკოვის იქით ესტაცი ვერ ხედავდა ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფოს პრეზიდენტი. ამ შემთხვევაში პროპაგანდასთან კი არ ჰქონდა საქმე. აქ პროპაგანდამ შედეგი მოიტანა და უკვე ის ჰქონდათ, რა ქვია, ძალაუფლება ჰქონდათ, ხო? ეს პოლიტიკური პარტია დღესაც არის, როგორ გითხრათ, აი ერთი მესამედი იქ მოსახლეობის არის ამ პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერი, ხო? ხა კვიპროსი ესე იგი ეს კიდე განსხვავებული შემთხვევა, მაგრამ თქვა სხვა სახელმწიფოებს თუ ავიღებთ, აი იგივე თქვა საბერძნეთი რო ავიღოთ, ხა ვერსად ვერ აი ეძებდნენ და ვერ პოულობდნენ ლინკებს, ესე იგი ультранаციონალისტურ, უბრალოდ თავისთავად პრინციპში ისინი უწოდებდნენ ნეოფაშისტებს ოქროს განთიადსა და რუსეთ შორის. არის აი ვერ ეთქობა კარგად ვერ დაძებნეს. ან შესაძლებელია ოქროს განთიადის მხარდამჭერები აღმოჩნდნენ ძალიან ბევრი საბერძნეთის თავდაცვის პოლიციის და უშრობის თანამშრომლები და შეიძლება კარგად არც კი ეძებდნენ, მაგრამ ამ დროს, ესე იგი, ჩემთვის ვისაც ვთქვათ, ეს ყნოსვა გამახვილებული აქვს თუ განსაკუთრებული აქვს ამ რუსეთთან და რუსულ პროპაგანდასთან მიმართებაში, ამას ადვილად ვნაშვებოდი, პოულობდი. ანუ მაგალითად ეს პარტია აკეთებდა რას? ეს პარტია აკეთებდა აი უეცრად რატომ უნდა ხდებოდეს არის ეს რაღაცა, საბერძნეთში გაჩნდა საფეხბურთო კლუბ მოსკოვის სპარტაკის გულშემატკივრები. აი ხა რომ დავფიქრდეთ, ხო, ხა შეიძლება გაჩნდეს რეალის, რაღაც ბარსელონას, აი იუვენტუსის თქვა, გუგას ესე იგი კლუბის გულშემატკივარი, მაგრამ აი რატომ სპარტაკი? სპარტაკი არის წითელ თეთრ ფერებში არის პირეოსის გუნდი ოლიმპიაკოსი. ნახეთ როგორი ესეთი ლინკები, ესენი უცებ დაამეგობრეს მე ერთმანეთთან. მე აღმოჩნდა, რომ ეს სპარტაკის გულშემატკივრები და ოლიმპიაკოსის გულშემატკივრები, რომლებიც ამავდროულად აფილირებული იყვნენ ოქროს განთიადთან, ამ პოლიტიკურ პარტიასთან, ცემდნენ ემიგრანტებს, ცემდნენ განსხვავებული ორიენტაციის. პარტიშორის და ანალოგიური პრინციპი დაკავშირებულნი არიან სვენაზვეს და სპანკლუბთან. სვენაზვეს და წითელ თეთრია. კი, წითელ თეთრია.
კი მთელს ფაქტობრივად ცდილობა ჰქონდათ მადრიდის ატლეტიკოს რო დაკავშირებოდნენ კიდევ ესპანეთში, იქ ჩაუვარდათ, იმიტომ რომ მადრიდში ეს არ გამოუვიდათ, ხო? იმიტომ რეალი ვთქვათ არის სამეფო კლუბი და მადრიდის ატლეტიკო უფრო არის ასე ვთქვათ უფრო ესე იგი საშუალო ფენის, აი ცოტა მარქსის ფულად რო ვთქვათ, მუშათა კლასის ასე ვთქვათ. გუნდი ასეთი ცდილობა იქაც ჰქონდა, რომ იქ ჯერჯერობით ჩაუვარდათ. მაშინ აი ერთ რაღაცას ვიტყვი კიდევ ფათა შორის ოლიმპიაკოსის მფლობელი იყო და არის დღეს რაღაცა წილი ისევ აქვს ესეთი კაცი სოკრატის პოკალისი რომელიც მფლობელობაშიც იყო ბერძნული კომპანია ინტრაკომი ინტრაკომი არის ტელეკომუნიკაციების კომპანია, ანუ დღეს კიდევ ბევრ სხვა სფეროში არის. ინტრაკომი ცოტა ხნის წინ 2014 წელს შეიძინა რუსულმა კომპანიამ სისტემა. ინტრაკომი დღეს არის სისტემის მფლობელობაში. სოკრატის კოკალისი მამა იყო მებრძოლი კომუნისტი საბერძნეთში, რომელიც ბერძენ კომუნისტებს გადაყვა გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაში, ანუ წავიდა თავისი ქვეყნიდან და გადავიდა იმ გერმანიაში, რომელიც კონტროლდებოდა რუსეთის მიერ. და სოკრატის კოკალისი იყო შტაზის აგენტი. უამრავი მასალა ამასთან დაკავშირებული გერმანიის იქაური, ასე ვთქვათ, KGB, რომელმაც თავისი სისასტიკით გადააჭარბა რუსულ თავის ესე იგი მშობელ კომპანიას. რუსული კომპანია სისტემა არის დღეს კომპანია ინტრაკომის მფლობელი, ხოლო კომპანია ინტრაკომის სამეთვალყურეო საბჭოს თუ დირექტორთა საბჭოს ხელმძღვანელი არის ბატონი ხიდაშელი, რომელმაც თითქოს ჩამოიტანა რაღაც რუკები დავით გარეშთან დაკავშირებით. აი ნახეთ რა, როგორ აი ხო თითქოს საპრობილეში იმყოფება რამდენიმე უდანაშაულო ადამიანი, რომელსაც მე ერთ-ერთს მე ვიცნობ. წარმოიდგინეთ, ამ ადამიანების საქმეში საერთოდ არ ფიგურირებს გარეჯის თემა, იმიტომ გარეჯის მონაკვეთი დადგენილი არ არის, იქ არაფერი ვერ შევთანხმდით. ანკა ჩამოაქვს რაღაც რუკები, რომელსაც ქართველი ბიზნესმენია, რომელიც ამბობს, რომ მე ასო საერთოდ სისტემასთან შეხება არ მაქვს, ეხლა ინტრაკომის დირექტორი ვარ. ამ დროს ინტრაკომი არის სისტემის ნაწილი. ინტრაკომი არის კოკალისის კომპანია, კოკალისის არის გუნდი ოლიმპიაკოსი, ოლიმპიაკოსი მეგობრობს პარტაკთან და პარტაკი ასე იგი საფეხბურთო კლუბის საშუალებით რუსეთი აი როგორ მუშაობს, თურად აი ცოტა ისეთია, ხო, ცოტა ისეთი რაღაცა დაუჯერებელი იქიდან მოდის, ხო, სფეროდან, ანუ რამდენი ინფორმაცია უნდა გქონდეთ, ესე იგი ფეხბურთშიც უნდა იყოს ჩახედული, ტელეკომუნიკაციებსაც უნდა უყურებდეთ, პოლიტიკასაც უნდა უყურებდეთ, უნდა იცოდეთ ეს ბიზნესმენები და პოლიტიკოსები ვინ არიან და როგორ ბმაში არიან, თქვათ, ერთმანეთთან, იმასაც უნდა უყურებდეთ, ვინ იყო რომელიმე ემიგრანტის სემის, მოკვლის, სამების უკან, რა ჯგუფები არიან ეს ეგრეთ წოდებული სკინჰედები და ასე შემდეგ. მოკლედ რომ აქ რომ დავასრულოთ, ოქროს განთიადი პარტია, რომელიც რამდენიმე თვის წინ აიკრძალა საბერძნეთში, იყო საბერძნეთის პარლამენტის წევრი 18 დეპუტატით და იყო ევროპის პარლამენტის წევრი და ყველა საკითხი, რომელიც შეეხებოდა ევროპის პარლამენტში საქართველოს, იბლოკებოდა აი ამ პარტიის მიერ. დასავლეთზე ვსაუბრობთ, აი წარმოიდგინეთ, პოლიტიკური პარტიები გააჩინეს იქ, რეფერენდუმები მოაწყეს უკრაინასთან დაკავშირებით. ეხლა ცოტა აი აქ დავასრულებ იდეოლოგიასთან დაკავშირებით. ამას შევამჩნევთ მაგალითად საქართველოსიც, ხო? რადიკალური ესე იგი შეხედულებები, რადიკალური პოლიტიკური იდეოლოგიები. აი დააკვირდით რა ჩვენთანაც, ეს არის უნდა იყოს რა ძალიან ისეთი ძალიან როგორ გითხრა, ძალიან აკულოზური, როგორ შეიძლება დაკურვების საგანი. ბატონო, 10 წუთი, ხო? აი ამ რადიკალური იდეოლოგიების უკანა შეიძლება რომელიმე მემარცხენე პოლიტიკური ჯგუფი საქართველოში გამოვიდეს და თქვას, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ევროპა და ასე შემდეგ. და შემოქონდეს ისეთი თემები, რომელიც მართლა ძალიან სენსიტიურ, მართლა ძალიან მგრძნობიარე თემებია ქართული საზოგადოებისთვის. მაგალითად
მაგალითად სიღარიბე, მაგალითად ის სოციალური სიდუხჭირე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის, ხო? ან შეიძლება ვთქვათ, მოდიოდეს ультра რაღაცა მემარჯვენე იდეებით, რაღაცა თუნდაც ვთქვათ ლიბერტარიანული იდეები და ამ დროს გეუბნებოდეს, რომ იცი რა კაცო, საერთოდ სახელმწიფო არ ვარგა რა, ერთი ადამიანი, ერთი სახელმწიფო. რას გადავეკიდეთ ამ აფხაზეთ? შევეშვათ რა, მოდი ვაღიაროთ უპირობოდ საერთოდ აფხაზეთი. აი როგორ აკეთებს ასეთი იდეების საქართველოში და დასავლეთში ზოგადად იმპორტირებას რუსეთი? რა მოხდა, რომ კატალონია იყოს დამოუკიდებელი? კატალონია ხო არსად არ მიდის, კატალონია ისევ დარჩება ევროპის კავშირში. ევროპის კავშირი ხო ასეთი წარმონაქმნია, მაგრამ რას აკეთებს? აი ამითი აღვივებს, არ საუბრობს რომ ესპანეთი უნდა დაიშალოს, არ საუბრობს იმას რომ რამე აქვს ესპანეთის წინააღმდეგ, არა, მაგრამ ამით აკეთებს ესპანეთის დეზინტეგრაციას, ამით აკეთებს საზოგადოების გახლეჩვას ესპანეთში. ეს არის რუსული პროპაგანდის მთავარი მიზანი. ის რომელიმე მხარეს კი არ ერევა, არა, ის ერევა კონფლიქტის მხარეს, ის ერევა საზოგადოებაში განხეთქილების შეტანის მხარეს. ის აკეთებს აი რასაც ეძახიან sharp division, კვეთრ იმას დაყოფას, ფენებად ნაწილებად ყოფს საზოგადოებას და ამათ მე ერთმანეთთან აპირისპირებს, ხო, თითქოს აი ესეთ რაღაცა ისეთ თემაზე, რომელიც შეიძლება საერთოდ არ იყოს, თქვათ, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რომელიმე სახელმწიფოში, ამის გამო შეიძლება კონკრეტულ, თქვათ, პოლიტიკურ ჯგუფებს ან საზოგადოება ისე ყავდეს გაყოფილი, რომ დაახოცინოს ერთმანეთი. აქ გავჩერდები, ერთ მორწმუნეობა მინდა კიდევ, აი ეს საკითხი მინდა, რომელსაც ასევე ძალიან კარგად იყენებს ფასაშორის რუსეთი, იმავე დასავლეთში არი ფიქრობთ, რომ ამას იყენებს მხოლოდ საქართველოში? არა, იმავე თქვა დასავლეთში, ამ შემთხვევაში კონკრეტულად საუბარი მაქვს ბალკანეთის რეგიონზე, იმიტომ რომ ბალკანეთი ეს ის სივრცეა, რომელიც საუკუნეების განმავლობაში იყო რომის იმპერიის ნაწილი, აღმოსავლეთ რომის იმპერიას გულისხმობ, იგივე ბიზანტიის იმპერიას რომ ვუწოდებთ, ეს უფრო ალბათ ისტორიკოსების მოგონილი ტერმინია, თორე ისინი თავიანთ თავს რომაელებს უწოდებდნენ. აღმოსავლეთ რომის იმპერიის ნაწილი იყო, შემდეგ იყო ოსმალეთის იმპერიის ნაწილი. აი ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ის იყო ოსმალეთის იმპერიის ნაწილი, რუსეთმა თავი გამოაცხადა ყველა მართლმადიდებელი ხალხის დამცველად. აი ამას დღესაც გაიგონებ თქვენ დასავლეთში. უშედეგო მცდელობა ჰქონდა მონტენეგროში, რომ დაებლოკა მონტენეგროს ნატოში გაწევრიანება. უშედეგო მცდელობა ჰქონდა ჩრდილოეთ მაკედონიაში. ახლა ჩრდილოეთ მაკედონია ჩვენთვის პირნეული თემა, იმიტომ რომ ევროპის კავშირიდან, ევროპის ჩემპიონატიდან გამოგვაგდო, მაგრამ აქაც ალბათ პატარა წილი ექნებოდა პოლიტიკას, მე არ მგონია რომ ეს პოლიტიკის გარეშე იყო. ჩრდილოეთ მაკედონიაში დღეს ვამბობთ ამ სახელ შილოეთ მაკედონიას და სულ რამდენიმე თვე არა ჩვენ ურთიერთობა დავამყარეთ, დიპლომატიური ურთიერთობა დავამყარეთ შილოეთ მაკედონიას, იმიტომ რომ მანამდე დიპლომატიური ურთიერთობა არ ქონდა და შილოეთ მაკედონია საერთაშორისო არენაზე იწოდებოდა იუგოსლავიის ყოფილი რესპუბლიკა მაკედონია. აი ფაირომი რო იყო former Yugoslav Republic of Macedonia. რომ წარმოიდგინოთ, მაკედონიაში არის საბერძნეთის კომუნისტური პარტიის არქივი, ხო? ეხლაც მაკედონიასთან დაკავშირებით არის სერიოზული პრობლემები, ამჟამად ბულგარეთი ბლოკავს მის ევროპულ პერსპექტივას, ხო? სლავები ცხოვრობენ იქაც, ხო? მართლმადიდებელი სლავები ცხოვრობენ იქაც. იგივე სერბეთი, ხო? ტრადიციულად სერბეთი არ ყოფილა რუსეთის მოკავშირე. ბრიტანეთი იყო სერბეთის მოკავშირე, ხო? თუ გავიხ მე-19 საუკუნესას თუ ჩავხედავთ, ბრიტანეთია სერბეთის მოკავშირე. აი რაღაც მომენტში ხდება ეს შიფტი, ხო, როდესაც სხვადასხვა მხარეს აღმოჩნდნენ სერბეთი და ბრიტანეთი. ეს ხდება სინამდვილეში, ეს ხდება რეალურად, ეს ხდება წინა საუკუნის 90-იან წლებში, აი კოსოვოს და ბოსნიას და აი ამ ბამბებში. ბოსნია-ჰერცეგოვინა გაეროს პროტექტორატი ვერ შედგა როგორც სახელმწიფო. ის ჩვენზე წინ არის რიგში, როგორც ევროპული ინტეგრაციის კუთხით, ასევე ევროატლანტიკური ინტეგრაციის კუთხით. წარმოუდგენელი მასშტაბის პროპაგანდა აქვს რუსეთს გაჩაღებული
ბოსნია-ჰერცეგოვინის სერბულ ნაციონში, აი ეს რესპუბლიკა სერბსკა რომელიც არის, ხო? რას იყენებს აქ? რა თქმა უნდა, იყენებს ამ ერთმორწმუნეობის ელემენტს. ეს როგორც ვთქვათ, იქ გააკეთა ჩვენთანაც ეს დიდი ხნით ადრე არ დაწყებული პირველ საქართველოსში რუსეთის ზოგადად ჯრით შემოვიდა. მათ შექმნეს ეს ერთმორწმუნეობის მითი, ხო? რომ აი თქვა, რა გვაქვს ჩვენ ახლა ორივენი ვართ ზოგადად აი ყველა მართმადიდებელს უჭირდა ხოლმე გამკლავებოდა ისეთ აგრესორს, რომელიც მოდიოდა ჯვრი. საუკეთესო პროპაგანდის იარაღი აღმოჩნდა ჯვარი. პირველი მონღოლები, ვინ საქართველოს შემოვიდნენ, იყვნენ ქრისტიანები და არ იცოდნენ ქართველებმა როგორ დაპირისპირებოდნენ და დაემართათ ის, რაც დაემართათ, ხო? შემდეგ აი უკვე ივანე მრისხანე და ესენი მოსკოვის სახანოდან აგზავნიან უკვე ფაქტობრივად პირველ უბლებს კახეთში და ასე შემდეგ და ნერგავენ, ხდება ამის კულტივაცია. დღესაც იგივე ხდება როგორც ჩვენთან, ასევე აი ბალკანეთის ქვეყნებში. საბერძნეთი რომ ავიღოთ, ხო, რომელიც ნატოს და ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფოა, რომ დაელაპარაკოთ მათ ხშირად ძალიან მაღალი იერარქიის სასულიერო პირებს. ან იმავე ვთქვათ, ათონის მთაზე რომ ავიდეთ, რომელიც სულამსაც თვითმმართველობა აქვს და სინამდვილეში არის სოფლიო პატრიარქის იურისდიქციის ქვეშ, იქაც თქვენ რომ ნახოთ სხვადასხვა მონასტერში რომ მიხვიდეთ, ისინი საუბრობენ ერთ მორწმუნეობაზე და თავი რომ დავანებოთ, თქვა სხვადასხვა კონსპირაციულ თეორიებს, მათ ნამდვილად ჟერავთ, ეს მართლა ნამდვილად სამთ, რომ საუკეთესო საშუალება თქვა თავიანთი ეროვნული ინტერესების გატარებისთვის და ეროვნული ინტერესების დასაკმაყოფილებლად არის მოკავშირეობა რუსეთთან, ხო? მთელი ბალკანეთი, ასია და აი საბერძნეთის მაგალითის გითხარით, ვის იყენებს ამისთვის, რა საკვირველი ამისთვის იყენებს ეკლესიას როგორც ინსტიტუტს. თქვენ წარმოიდგინეთ, არსად აი ამ სახეთი აღიარებს თქვა საბერძნეთის განსაკუთრებულ როლს მართლმადიდებლური ეკლესიის და იქ მართლაც ჰქონდა ეს განსაკუთრებული როლი საბერძნეთის ისტორიაში, არა ისეთი როგორც თქვა ჩვენთან, იქ გაცილებით უფრო დიდი როლი ჰქონდა. აღიარებენ განსაკუთრებულ როლს, მაგრამ არ არსებობს კონკორდატი, ანუ კონსტიტუციური შეთანხმება სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. ჩვენთან ამასაც აქვს ადგილი და რომ დავასრულოთ სულ ერთი წინადადებით, რა არის აი პროპაგანდის მიზნები. რუსეთი საკუთარი პროპაგანდით ცდილობს მოახდინოს დისკრედიტაცია იმ ღირებულებების, რომელსაც ჩვენ ვეძახით დასავლურ ღირებულებებს, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ დასავლეთზე არ ვსაუბრობთ, როგორც გეოგრაფიულ რაღაც სიდიდეზე, ხო? ამ შემთხვევაში გეოგრაფია არაფერ კავშირში არ არის, ეს არის ის ღირებულებათა სისტემა, რომელსაც ეფუძნება ეგრეთ წოდებული დასავლური სამყარო. რუსეთის ცდილობს, რომ დასავლეთი წარმოაჩინოს როგორც წარუმატებელი მართვის, პოლიტიკური თუ ეკონომიკური მართვის მოდელი. დასავლეთი როგორც, ესე იგი, გარყვნილების პროპაგანდისტი და ასე ვთქვათ, ქადაგებელი, ხო? დასავლეთი როგორც რაღაც ტრადიციული ღირებულებების წინააღმდეგ მებრძოლი. ამ დროს ხო პირიქით არის რა, დასავლეთი რა არის? დასავლეთი ეს არის იუდეურ-ქრისტიანული მონაპოვარი შერცმული ბერძნულ-რომაულ მონაპოვართან, ხო? და აი და რუსეთი ამბობს, რომ დასავლეთი ამას ებრძვის, ანუ რაც არის და როგორ შეიძლება ებრძოდეს საკუთარ თავს, ხო? თურქეთის წარმოდგენა როგორც ოკუპანტის სახელმწიფოსი რას ემსახურება, რომ ჩვენ ისრები გადავიტანოთ თურქეთზე, სხვებმა თქვათ ისრები გადაიტანონ თურქეთზე. ანუ ის კი არა რომ მარტო მეტი არ ვარ ოკუპანტი, ანუ სხვებიც არიან ოკუპანტები და მე რას მერჩი? ჩემს კი რატო გამოგაქვს ისრები? ამაზე რატომ არ საუბრობ? ანუ დასავლეთ თურქეთის და თურქეთი ამ შემთხვევაში თურქეთსაც მოვიაზრებ როგორც ამ დიდი დასავლეთის ნაწილს, დასავლეთის წარმოდგენა როგორც ესე იგი
დასავლური ღირებულებების, დასავლურ სინამდვილეში დასავლურ ღირებულებებთან, რაც არის დასავლური ღირებულებები, იმასთან მებრძოლი სივრცე, ტრადიციულ ღირებულებებთან, მათ შორის თქვა ქრისტიანობასთან მებრძოლი სივრცე, ხო? და ცდილობს, რომ საკუთარი თავი გაისუფთავოს იმ ბოროტი საქმეებისგან, რომელიც ნაკეთები აქვს და რომელსაც ახლაც აკეთებს. ცდილობს, რომ ისრები საკუთარი თავიდან იყოს გადატანილი დასავლეთის მიმართულებით. ოკეი, აი ეს გავშერდები, მე მგონი ამ ის 10 წუთი სასაუბრო, რა თქმა უნდა, კიდევ ყოველთვის მეტია, მაგრამ ბატონო გუგა მიცის, რომ მე თუ დავიწყე საუბარი, მე ჩემი გაჩერება ძალიან რთულია. დიდი მადლობა ბატონო გია. გადაგიმაგინე რა მაგალითიც ახსენა ეგრეთ წოდებული ისრების გადატანის ტაქტიკა. საქართველოში ძალიან კარგად იგრძნობა ეს ყველაფერი ეგრეთ წოდებულ საიმიგრაციო პოლიტიკასთან მიმართებაში, როგორც მოგხსენებათ, ეგრეთ წოდებული ულტრანაციონალისტები და ფსევდონაციონალისტური მოძრაობები მუდმივად აცხადებდნენ იმას, რომ ირანელებმა და თურქებმა იყიდეს მთელი საქართველო. სინამდვილეში თუ კი დავაგვირდებით უძრავი ქონების შესყიდვების მაჩვენებელს, რუსეთი დაახლოებით და რუსეთის მოქალაქეები დაახლოებით 10-ჯერ 12-ჯერ აღემატებიან. კი ბატონო. სტატისტიკურად, სტატისტიკა, სახელმწიფო სტატისტიკის სამსახურს უდევს ეს მონაცემები და ღია ინფორმაცია ნებისმიერ შეუძლია ნახოს. მეგობრებო, კითხვა პასუხი. და გუგა, თუ შეიძლება დავამატებ, არა მარტო ეგ ნაწილი, თქვა, უძრავი ქონების ნაწილი კი არ არის მარტო, მაგალითად, აი ძალიან ხშირად ამ ჯგუფების მხრიდან ისმის ხოლმე ასეთი მოწოდება, რომ უნდა გავამკაცროთ საიმიგრაციო პოლიტიკა. და მაგალითად მოაქვს, რომ აგერ ევროპასაც გამკაცრებული აქვს. ანუ შენ რატო მიხცევი პაპზე უფრო კათოლიკეთ, ხო? აი ესეთი მოწოდებებიც არის ჩვენთან და აი ეხლა რუსული პროპაგანდა რო ვნახოთ დასავლეთში. ამის პროპაგანდაც ხდება დასავლეთში, რომ საიმიგრაციო პოლიტიკა არის აუცილებლად გასამკაცრებელი, იმიტომ რომ გაშავდა ევროპა, ან გამუსლიმანდა უკვე ევროპა, ხო? ეხლა ევროპას აქვს თავისი პრობლემები, მათ შორის მიგრაციასთან დაკავშირებით, მაგრამ აი ეს რუსული პროპაგანდის ნაწილი აგრეთვე აი რადიკალური ჯგუფების მხრიდან მიგრაციის პოლიტიკაზე განსაკუთრებული ფუშია. მათ შორის დიალოგი რო არ გამოგვივიდეს მე და ბატონ გიას ამ კონკრეტულ ფორმატში, მახსენდება, როდესაც ფილდ რისერჩის ფარგლებში ვიყავ ბერლინში ჩასული, სპუტნიკის ჟურნალისტთან და მქონოდა ინტერვიუ და შეხვედრა მქონდა ერთ-ერთ კომისარიატში, პოლიციაში, და მაშინ იყო რაღაც პროპაგანდისტული საშინელი ქაოტური ტალღა, რომ ქართველები არამარა იპარავენ, კლავენ, იტაცებენ, და საბოლოო ჯამში, როდესაც კონკრეტულ ციფრებზე მივიდა საუბარი და დაუსვი კითხვა, ამ კომისარის პასუხი იყო ღიმილნარევი, რომ ის დანაშაულებს შადიან ქართველები არის ზღვაში წვეთი იმასთან შედარებით, რასაც შადიან ალბანელები, რუმინელები, ბულგარელები და ასე შემდეგ. გადავიდეთ კითხვა-პასუხის ფორმატზე, ვის უნდა პირველი კითხვის დასმა. და თანდათან შემდეგ ხელის აწევით შეგიძლიათ. კარგი, თეონა ხურცილავა, თეონა, გისმენთ. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ბატონო გაიოს საინტერესო მოხსენებისთვის და ჩემი პირველი კითხვა უშუალოდ ეხება რუსულ საინფორმაციო არხებს. თქვენი აზრით, რამდენად მართებული იქნება საქართველოში რუსული საინფორმაციო არხების აკრძალვა? ბევრი აღნიშნავს, რომ საჭიროა ამ არხების არსებობა, რადგანაც მოსახლეობამ თავად განსაზღვროს რა არის სიცხვე და რა სიმართლე. ნაწილი მიიჩნევს, რომ აკრძალვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რასაც მეც ვეთანხმები და სრულად ვიზიარებ და ძალიან ბევრი ამ ფაქტს განიხილავს, როგორც დემოკრატიისა და სიტყვის თავისუფლების აკრძალვა, რასაც შემდგომ კარგად იყენებს პრორუსი ძალები, რომლებიც კარგად არიან დემოკრატიისა და სიტყვის თავისუფლების ქოლგის ქვეშ ამოფარებული. ასევე ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ ევროპაშიც ძალიან ხშირად მიმართავენ რუსული არხების სანქცირებას, დაჯარიმებასა თუ დაბლოკვას. როგორია თქვენი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით? მადლობა. ბატონო, პასუხისთვის. კი, ძალიან საინტერესო და კარგი კითხვა, თეონა, მადლობა ამ კითხვისთვის. ეს არის ის საკითხი, რომელიც ხათაშორის ევროპაშიც
დიდი დისკუსიის საგანია. ბალტიისპირეთში იყო რამდენიმე მცდელობა გარკვეული პერიოდით აკრძალული ჰქონდათ რუსული არხები, მაგრამ შემდეგ უკვე ევროპული კანონმდებლობის გამო, ევროპული რეგულაციების გამო რუსული არხები ისევ დააბრუნეს. შეიძლება ვთქვათ, დასავლეთ ევროპაში ეს პრობლემა ისე კარგად არ ესმოდეთ, როგორც აღმოსავლეთ ევროპაში. შეიძლება ვთქვათ, ის პრობლემები, რომელიც ბალტებს აქვთ, ისე ახლო არ იყოს, ვთქვათ, ასე პორტუგალიელისთვის, მაგრამ პორტუგალიაში არ არსებობს რუსულენოვანი მოსახლეობა. ლატვიაში ამ დროს 50% არის რუსულენოვანი. ანუ სხვადასხვა მოცემულობა, პორტუგალიის მოცემულობა სხვა არის და ბალტიის ქვეყნების მოცემულობა სხვა არის. ჩვენი მოცემულობაც განსხვავებულია. ახლა ჩემი პოზიცია, თუ გაინტერესებთ, ამასთან დაკავშირებით, მე პირადად მაშინ, როდესაც სახელმწიფო იმყოფება მეორე სახელმწიფოსთან კონფლიქტში, ჩვენთან არ ვართ შებოჭილი არანაირი ევროპული რეგულაციებით, ხო? ჩვენთვის პირადად ეს საკითხი წყდება მარტივად. კი, მე მიმაჩნია, რომ რუსული არხები უნდა შეიზღუდოს საქართველოში. მე მესმის, რომ გამოვარდებიან ახლა საქართველოში უკვე ლიბერტარიანული ჯგუფები და ითქვიან, რომ აი აკრძალვა როგორ შეიძლება, ეს უნდა იყოს, ეს ჩვენ ზღუდავ ინდივიდის თავისუფლებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან კარგია ეს იდეები, მაგრამ ხანდახან ასეთი იდეები რეალობაში, ხო, პრაქტიკულ სივრცეში მათი გატარება არის რთული. ჩვენ ვერ ვიქნებით თავისუფალი მოქალაქეები, თუ ჩვენ არ ვიქნებით თავისუფალი სახელმწიფოს მოქალაქეები. თუ რამე ემუქრება ჩვენი სახელმწიფოს თავისუფლებას, ის ემუქრება ჩვენს თავისუფლებასაც. თუ ჩვენ ვიქნებით რომელიმე ჩვენი მეზობელი სახელმწიფოს მოქალაქე, ჩვენ არ ვიქნებით თავისუფალი მოქალაქეები, ხო? ანუ მაშინ, როდესაც თქვა საფრთხე ეხება საქართველოს თავისუფლებას და მგონია, რომ ამ შემთხვევაში გვაქვს ასეთ საფრთხესთან საქმე, მე მგონია რომ ასეთ შემთხვევაში უნდა ვიყოთ ცოტა უფრო მკვეთრები ჩვენს გადაწყვეტილებებში. კვლევებს თუ დავაკვირდებით, იმ კვლევებს, რომელიც საზოგადოებრივ აზრს იკვლევს, ხო, საქართველოში, ამ კვლევების მიხედვით საქართველოში არის რეგიონები, სადაც მოსახლეობა, რომელიც, როგორც თქვით, მათი ინფორმაციის ძირითადი წყარო არის ტელევიზია. ანუ საქართველოში არის ადგილები, სადაც ინტერნეტთან ცუდობა საერთოდ არ აქვს. საქართველოს მოქალაქეთან მხოლოდ 50% აქვს ცუდობა ინტერნეტთან. შეიძლება ეხლა ცოტა მეტი, 52%. ანუ წარმოიდგინეთ, მოსახლეობის ნახევარს ინტერნეტთან ცუდობა საერთოდ არ აქვს. რადიოს არ უსმენენ, პრესას არ ეცნობიან, ეცნობიან მხოლოდ ტელევიზიას. აი წარმოიდგინეთ, ჩვენ გვაქვს რეგიონები, ძირითადად ეს არის ეთნიკური უმცირესობები დასახლებული რეგიონები, სადაც ინფორმაციის მიღება ხდება ძირითადად რუსულ ენაზე ან ამ ეთნიკური უმცირესობების სალაპარაკო ენაზე. ანუ ისინი უბრალოდ არც უყურებენ ქართულ სატელევიზიო არხებს. ეხლა თქვენ შეიძლება მითხრათ, რომ რა არის იქ ბევრი საყურებელი ამ ქართულ სატელევიზიო არხებში, მაგრამ ამ შემთხვევაში ამაზე არ არის, ხო, საუბარი. ამ შემთხვევაში საუბარი არის იმაზე, რა ენაზე და რომელი სახელმწიფოს ინფორმაციას. ისინი ბევრად უფრო მეტად არიან ჩართულები იმავე, ვთქვათ, რუსეთის სახელმწიფოებრივ სივრცეში, ვიდრე ქართულ სახელმწიფოებრივ სივრცეში. დღესაც შეიძლება ჩვენ მივიდეთ ისეთ სოფლებში, ისეთ ადგილებში საქართველოში, სადაც ჯერ კიდევ გონიათ, რომ საბჭოთა კავშირში ცხოვრობენ, ხო? ამ თუნდაც აი ასეთი რეგიონების ქართულ სახელმწიფოებრივ სივრცეში მოსაქცევად, იმისთვის, რომ ქართველი არ ნიშნავდეს მხოლოდ ეთნიკურად ქართველს, არამედ ნიშნავდეს საქართველოს პასპორტი, საქართველოს მოქალაქეობის მქონე ყველა მოქალაქეს, იმისთვის, რომ ჩვენ მოახდინოთ ამ ადამიანების სოციალური ინტეგრაცია, იმისთვის, რომ ჩვენ როგორც ერი შევდგეთ
არა როგორც ეთნოსი, არამედ როგორც ერის შევდგეთ. მგონია, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია ამ ადამიანებს ჰქონდეთ წვდომა ქართულ საინფორმაციო წყაროებთან. აი ამ თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანები არ იწამლებოდნენ. არ ვიცი, ჩემი პოზიცია ასეთია, გასაგებია, რომ თქვა სადღაც რომელიღაცა ფრთიდან, არ ვიცი, რომელიღაცა ლიბერალური ფრთიდან, ლიბერტარიანული ფრთიდან შესაძლებელი ამაზე შემეკამათონ, მათ შორის შემეკამათებიან ის ეგრეთ წოდებული ლიბერალები, რომლებიც აი როგორც პროდასავლური პარტიები სინამდვილეში მიბმული არიან სულ სხვა სახელმწიფოზე, რომელიც აი ამ ეგრეთ წოდებულ დასავლეთს, დასავლურ სივრცეს საერთოდ ებრძვის, ისინი გამოვლენ ალბათ პირველი და იტყვიან, როგორ შეიძლება აკრძალვები, ლიბერალიზმი აკრძალვებს არ ცნობ, ჩვენ თუ ვართ ლიბერალური საზოგადოება, აქ აკრძალვები არ უნდა დაუშვათ. ადამიანს თუ უნდა რომ უყუროს რამე არხს რუსულად, უნდა უყუროს რამე არხს რუსულად. აგერ ერთი ჯგუფი გამოვიდა და ისიც თქვა, რომ შესაძლებელია იმას, რა ქვია, პედოფილის შემცველ ვიდეოებს უყურებდეთ და ეს საერთოდ რა პრობლემაა, რა მოხდა მერე, ხო? ანუ ასეთი გიჟური იდეების მატარებელი ხალხი იქნება პირველი, ვინც ამ აკრძალვების წინააღმდეგ წამოვა. ოღონდ ეს ხალხი თავის თავს ასაღებს ძალიან დასავლელ ადამიანებად, ხო? ჩვენ პოზიცია ასეთია, არ ვიცი, რამდენად დავაკმაყოფილე თეონა გასაგებია. დიდი მადლობა. რამდენიმე გესტი გვყავს შემოსული ჩვენს ჩატში და ან გაგვეცანით, ან კიდე უბრალოდ გაგიჩიშავთ, იმიტომ რომ ამ პროგრამის ფარგლებში მხოლოდ ის ადამიანები დაიშვებიან, ვისი ვინაობაც ვიცით. თუ არა და ავტომატურად გავთიშავ. გამოგვეხმაურეთ თუ შეიძლება. მაშინ გავთიშებ. გამარჯობა. ანუ მე გესტზე თუ მაჩვენებს არ ვარ დაწყებული, უბრალოდ ეკაუნტით ვერ შემოვედი. საზოგადოება და არ ან ვერ დავადასტურე რაღაც კონფერმეიშენ მომთხოვნა. აჰა. ხელდა გარემო. ა თქვენს სახელს ესე იგი რომელიც ახსაუბრობს? აჰა. დიახ. თქვენი სახელი და გვარი შეგვახსენეთ? ნინო გაბელაშვილი, ანუ აფხაზეთი. კი ბატონო. კარგი. ორი კითხვა ზედიზედ რომ დაისვას და ბატონი კი ერთად უპასუხებს, ნათია თვალიაშვილი და აკო. ისმენთ. მოგესალმოთ, პირველ რიგში ძალიან საინტერესო ლექცია იყო ამასთან დაკავშირებით. საკმაოდ ამოუწურავი საკითხი არის და როგორც წეგან თქვენ აღნიშნეთ, დასაწყისში ჯერჯერობით არ შექმნილა რაიმე ბერკეტი იმისათვის, რომ რაიმე დოზით მაინც აკრძალულიყო ეს რუსული პროპაგანდა. აი ჩვენი ქვეყნის მაგალითზე რომ ვიმსჯელოთ, თითქმის წინა, ასე ვთქვათ, შეკითხვის გაგრძელებასავით არის, შეიძლება აკრძალოთ რუსული არხები. მაგრამ მას შემდეგ, რაც 20 ივნისის აქციის დროს სახელმწიფოს ინტერესების და ღირსების დაცვის აქცია შეილახა ანტისახელმწიფოებრივ აქციებს, პირადად ჩემს თვალში ამით ერთგვარად მწვანე შუქი აენთოთ იმ პრორუსულ ძალებს, რომლებიც საქართველოში აქტიურად არიან ფეხმოკიდებულნი. მაშინ ამ შემთხვევაში თუ აკრძალოთ არხებს, რას უშვებით? იგივე პატრიოტთა ალიანსს რას უშვებით? ქართულ მარშს, რომელიც თვითონ პატრიოტული იდეებს არის დამამთავრებული, ანუ ამ შემთხვევაში არიან წმინდად პრორუსული იდეების გამტარებლები საქართველოში. ანუ ამას რა ბერკეტით უნდა ვებრძოლოთ? ეხლა ცხადია ის, რომ დასჯადი გავხადოთ პრორუსობა კანონის, ცოტა რადიკალური საფეხურია. თქვენ როგორ გესახება? შეიძლება აკრძალოთ არხი, მაგრამ რა უნდა უყოთ ცოცხალ ადამიანებს და მათ აზროვნებას? მადლობა. მადლობა. აკო, შემდეგი კითხვა და ერთად უპასუხებს ბატონი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა. მოხსენებისთვის, ბატონო გია. მე ესეთ შეკითხვა მინდება, თქვენ ლიბერტარიანული ეს თქვა შეხედულებები ახსენეთ და საქართველოს არის ესეთი პარტია, ანუ კითხი, რომელიც პრინციპში ნუ სხვა ბევრ თემთან ერთად ამბობს იმას, რომ მისი შეხედულებები წინააღმდეგობაში ის ესე თქვა ის ჩემი საზრით ფუნდამენტური იდეა, მაგალითად სოციალურ სახელმწიფოს იდეასთან. და გირჩის ვორდინგი ხა თქვენ ძალიან კარგად იცით და ბევრი რეგულაციას, რომელიც ევროკავშირში არის, ხო, მათი სიტყვებით ვთქვა, აი უწოდებენ სისულელ, ხო, მაგრამ ეს სოციალური სახელმწიფო ძიდიაც არ არის ეს მარტივი, ხო, ამაზე დგას ევროკავშირი, ასე ვთქვა. თქვენ ისევე თქვით ის, რომ რუსეთი შეიძლება პირდაპირ არავის არაფინანსებს, მაგრამ მე რა ვიქცაც კონფლიქტია. ხომ არ შეგვიძლია ასე ვთქვათ, აღვიქვათ, ასე ვთქვათ, ვიფიქროთ, რომ შესაძლოა ნებისმიერი კრიტიკა
თუნდაც ფუნდამენტო საკითხებთან მიმართებაში. ახსავდეს რუსეთის ციკლზე წყალს. ეხლა მე ეს მე გითხარით ლიბერტარიანული პერსპექტივიდან, თუმცა იგივე შეიძლება იყოს კონსერვატორული პერსპექტივიდანაც და აქ არაერთი თემა იყო გაჟღერებული, რომელიც პრინციპში იგივე საიმიგრაციო პოლიტიკასთან მიმართებაში და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს რა, მე მაინტერესებს ის, რომ აი თქვენ როგორც სპეციალისტი, აი ამ საკითხის, როგორ მიიჩნევთ ეს? აი სად გადის ზღვარი ერთის კრიტიკას შორის, მათ შორის ფუნდამენტურ საკითხებთან მიმართებაში? და მეორე მხრივ რაღაც იმ რუსულ ნარატივში, თქო, თავსებადობა შორის, ანუ არ ვიჯდნენ რუსულ ნარატივში, მაგრამ მე ვაკრიტიკო. ანუ სად არის სივრცე კრიტიკისთვის, დისკუსიისთვის? ანუ ხომ არ მოდივარ, ანუ ჩემ და უნებურად არ გავხდე ამ რუსული ნარატივის, თქო, მსხვერპლი, ხო? მე ჩემი იდეოლოგიური პერსპექტივიდან ვსაუბრობ ამას და აბსოლუტურად არანაირი ინტერესი არ მაქვს რაღაცა ჯდები თუ არა რაღაცის ნარატივში, ხო? ხო ასე არა? კი, გასაგებია. გავიგე თქვენი კითხვა, კი. და პირველში ძალიან დიდი მადლობა ორივე კითხვის ავტორს, ძალიან საინტერესო და რთული კითხვებისთვის. პირველი დავიწყებ, ну, რა უყოთ იმ ქართულ არხებს, რომლებიც ღიად აჟღერებენ, ასე რომლებიც ღიად არიან რუსული პროპაგანდის სამსახურში, ხო? რა უყოთ თქვათ, იგივე თქვათ, ობიექტივს თუ არ მოერიდები და ვიტყვი იგივე თქვათ სატელევიზიო არხ იმედს, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში ესეთი ნა წაწერაც კი ჰქონდა, ხო, გამოტანილი გარეჯი საქართველოა, ხო? ვიცით, რომ ეს არხი არის ხელისუფლების პროპაგანდის იარაღი, მაგრამ ნუ ამავდროულად ძალიან კარგად ხვდებით, რომ იგივე არხი არის იგივე არხი ძალიან ხშირად აჟღერებს ზუსტად ამ რუსულ იდეებს და ძალიან ხშირად და ხშირად კი უმეტეს შემთხვევაში ეს არხი არის დაკავებული სწორედ დასავლეთის დისკრედიტაციით, ან იგივე ვთქვათ, ასეთი არხი ყოფილა პოსტივი, ხო, ასე ქვია, მგონი, რომელზეც ასევე რამდენჯერმე, ესე იგი, მომიწია თვალის შევლება და იქაც დამხვდა აი იმას, რასაც პირველ რიგში ისურვებდა საქართველოსი რუსეთის სპეციალური სამსახურები. რასაკვირველია, ჩვენ არ შეგვიძლია, ანუ ვერ გავაკეთებთ, რომ აკრძალოთ ყველა არხი, იმიტომ რომ საიცხებ ამ აკრძალოს, მე შეიძლება ვეღარ გაჩერდე, ეს საშროებაც არსებობს, ხო? კი, მე ვახსენე, რომ დასავლეთს არ აქვს რეცეპტი, როგორ შეიძლება დავამარცხოთ რუსული პროპაგანდა. ჩემი აზრით, რუსული პროპაგანდის დამარცხება და დაძლევა მე უბრალოდ შეუძლებლად მეჩვენება, ამის გაკეთება აი მხისიერად რა, ერთ დღეს გადავწყვიტეთ და აი დავიწყეთ ბრძოლა და დავამარცხეთ ერთ თვეში. არ გონია ასე და გეტყვით რატომ არ გონია ასე. ეს ძალიან ფუნდამენტური პრობლემაა და საბოლოო ჯამში ეს უკავშირდება მოქალაქეთა ინფორმირებულობას და განათლებას. ყველაფერი არის დასაწყები ბაღიდან და სკოლიდან. უნივერსიტეტებიდანაც არა, ბაღიდან და სკოლიდან. დასავლეთმა მოახერხა ის, რომ თქვათ, გერმანიამ და საფრანგეთმა, რომელმაც 100 წლის განმავლობაში, 80 წლის განმავლობაში სამი ომი იომეს ერთმანეთთან, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დასხნენ და ევროპის ისტორიის წიგნები დაწერეს ერთად. და ეს წიგნები არ არის გაჟღენთილი ერთმანეთის მიმართ ზიზღით. ალბათ თვალი გადავავლოთ იმ სახელმძღვანელოებს, რომლითაც ქართული ლიტერატურა, საქართველოს ისტორია ისწავლება სკოლებში. ნახეთ რამხელა რა როგორი ზიზღი და როგორი დაპირისპირება, როგორი შუღლი დევს ამ წიგნებში ძალიან ბევრი ჩვენი მეზობლის მიმართ. ამ წიგნების მიხედვით
თქვენ ვერ ნახავთ, თქვათ, აღმოსავლეთ რომის იმპერია, რომელიც ისეთივე იმპერია იყო და ცდილობდა, რომ ჩვენ ყოველდღე თავის კლანჭებში, როგორც თქვათ, სხვა იმპერიებში, როგორც თქვათ, სხვა იმპერიები, თქვენ ძალიან ცოტას ნახავთ აღმოსავლეთ რომის იმპერიაზე გადაკრულ სიტყვას, ხო? მაგალითად, აი არაფერი არ არის, არ ვფიქრობთ იმაზე, რომ ამცა კი, მაგრამ აი ამ ეგრეთ წოდებული აი ჰერაკლე კეისარის ეს ირაკლია ქართულად ეს სიტყვა, ხო? ირაკლი კეისარს რაუნდო და მე-7 საუკუნის პირველ მე-4-ში რატომ აოხრა? მან დაანგრია მთლიანად თბილისი. რაუნდო და ქრისტიან მართველს იმ პერიოდში პრინციპში ქრისტიანულ ქართლში, ხო? რა იყო ამის მიზეზი, ხო? ან იგივე ვთქვათ ბასილი, რომელიც დიდი იმპერატორი იყო ბიზანტიის, რომ არა ვთქვათ დიდოსტატის მარჯვენა ლიტერატურა, ხო, აქ ჩვენ პრინციპში ბევრს ვერს ვერაფერს გავიგებდით ამ ბიზანტიურ ქართულ დაპირისპირებაზე, ხო? ის დიდი ნაწილი ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების, რომელიც დღეს არის თურქეთის რესპუბლიკის ტერიტორიაზე, ეს ტერიტორიები, რომელიც ჩვენ კი ვამბობთ, რომ არის ქართული ტერიტორიები, ნუ კი დღეს ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, ეხლა ეს ქართული ტერიტორიებია, მგონ ცოტა ძალიან ხმამაღალი და ხშირად სახფათო ნათქვამია, ჩვენ აღმოსავლეთ რომის იმპერიამ წაგვართვა, ხო? ხა ჩვენ ძალიან ხატოვნად ვამბობ, ხო? მაგრამ ნახეთ, ეს ციგნები არის სავსე, მაგალითად ისეთი ტერმინებით, როგორიც არის თქვა თათრები, ან რომ ოსმალეთი იყო რაღაც ისეთი საზიზღარი იმპერია, რომელიც აქ ებრძოდა სინამდვილეში ქრისტიანობას, თქვა სინამდვილეში ოსმალეთში რაღაც ესეთი ბრძოლა რელიგიებთან არ ყოფილა, მუსლიმები უბრალოდ იხდიდნენ ნაკლებ გადასახადს და ვისაც უნდოდა ნაკლები გადასახადი გადაეხა და იღებდა ისლამს ოსმალეთის ტერიტორიაზე, საიდან არის მასში შემორჩენილი ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, თუ ისინი მაინც და მაინც ამ რელიგიასთან ბრძოლით იყვნენ ქართულები. არ იყო ასე, არ თქვა იმავე ბალკანეთის ტერიტორიაზე ვერავინ ვერ იტყვის იმას, რომ ვინმეს აიძულებდნენ რწმენის შესვლას, მაგრამ აი წიგნებში ასე წერია, რომ ვიღაცებს აიძულებდნენ, რომ რწმენა გამოეცვალათ. არ ყოფილა ჩვენ წმინდანებიც კი ნაკლებად აღარ ვყავს, ხო, ოსმალეთის იმპერიასთან არა ქრისტიანობის დაცვა საჭირო არ იყო და შესაბამისად არ ვყავს, ხო, რომ ნახოთ ის ჩვენი წმინდანები სხვაგან არიან, სხვა რა გაიხსენე თევდორემ ღვთლის გარდა ბევრი არც მახსენდება, ხო? ანუ ეს ფაქტობრივად ეკლესიის ისტორიის და წმინდანების ამბებიდანაც კი არ დასკვნა, მაგრამ ჩვენი წიგნები სავსეა ასეთი, ან ჩვენ ხო სინამდვილეში ვსწავლობთ იმ წიგნებით, რომელიც ბოლშევიკების მიერ არის დაწერილი და დაწერეს ისე, როგორც ეს იყო მოსკოვის ინტერესებში, ხო? ნატოს წევრი თურქეთი უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი როგორც ისტორიული მტერი, ასეთი ტერმინებიც რო გააჩინეს, ისტორიული მტრები, ხო? ახლა დღეს ბევრს თქვენს თანამოქალაქეს რო კითხოთ, გეტყვის, რომ რა თქმა უნდა, კაცო, ირანი და თურქეთი არის საქართველოს ისტორიული მტრები. ამავე დროს იგივე ადამიანები გეტყვიან, რომ საერთაშორისო პოლიტიკაში არ არსებობენ მუდმივი მეგობრები და მუდმივი მტრები. ანუ უკვე წინააღმდეგობრივი თეზებია, ხო? ერთი და იგივე ადამიანს ჯერა ის, რომ საერთაშორისო პოლიტიკაში არ არსებობს მუდმივი მეგობრობა და მუდმივი მტრობა, მაგრამ ამავდროულად გეუბნება, რომ ესე იგი ისტორიული რაღაცა მუდმივობა გაქვს, ხო, რაღაცა სტატიკური მოცემულობა გაქვს, რომ ესენი არიან აუცილებლად მტრები. ეს ვინ შექმნა? შექმნა აი მოსკოვის კარნახი დაწერილმა წიგნებმა და მაშინ ასე იყო, სხვანაირად იმას ვერც კი გააკეთებდი, ვერ დაბეჭდავდი. უფლება იქ იმათ უნდა მოეცათ, უფლება აი ეს რო დაგეგმავდა რაღაცას მოსკოვი, იმ გეგმაში უნდა ყოფილიყო, რა წიგნი დაიბეჭდებოდა აქ და გამოიცემოდა და შემდეგ შევიდოდა სკოლებში და ასე შემდეგ. ჩვენთან არის ეს ფუნდამენტური პრობლემა, განათლების პრობლემა და იგივე პრობლემას ვაწდებით დასავლეთში, მოსახლეობის, მოქალაქეობის ინფორმირებულობის პრობლემა. როგორ შევაიარაროთ მოქალაქე, რომ მან მოახერხოს და გაარჩიოს თეთრი და შავი? მე მგონი აი აქ ვართ ერთადერთი
იარაღი იმისთვის რომ ჩვენ დაუპირისპირდეთ და დავამართოთ რუსული პროპაგანდა ან ნებისმიერი ქვეყნის პროპაგანდა, იმიტომ რომ არ არის მხოლოდ ხო რუსული პროპაგანდა, პროპაგანდა ზოგადად არის ხოლმე, ზოგადად წარმოადგენს ხოლმე პრობლემას, ამ შემთხვევაში ჩვენ რუსულ პროპაგანდაზე ვსაუბრობ, როგორ ამოვიცნოთ ის ჩვენ თუ არ გვეყოლება განათლებული სამოქალაქო საზოგადოება, თუ არ გვეყოლება ინფორმირებული საზოგადოება, ხო ძალიან გაგვიჭირდება რომ ჩვენ რამე დაუპირისპიროთ რუსულ პროპაგანდას, მითუმეტეს იმ ეპოქაში, რომელიც არის აი ამ რაღაც ტექნოლოგიური პროგრესის ეპოქა, ინფორმაციული, ასე ვთქვათ, საუკუნე, ჩვენ შევდივართ აი ამ თუ შევედით უკვე აი ამ რაღაც დიჯიტალ სამყაროში, რაც ერთი მხრივ არის კარგი ჩვენთვის მოქალაქეებისთვის, მაგრამ მეორე მხრივ ეს უადვილებს რუსეთს, რომ თავისი აი ეს პროპაგანდისტული მანქანა კიდევ ახალი ძალებით ამოქმედოს და ახალი იარაღები გაიჩინოს თავის ამ პროპაგანდისტულ არსენალში. მე მგონია რომ აქ ჩვენ გვაქვს გრძელვადიანი გამოსავალი და ეს გრძელვადიანი გამოსავალი არის განათლება, პირველ რიგში განათლება, ოღონდ განათლება ბაღიდან, განათლება სკოლიდან, რომ უკვე სკოლა დამთავრებული ადამიანები, ახალგაზრდა ადამიანები იყვნენ შეიარაღებული, მათ ქონდეთ ეს რაღაცა ანტიპროპაგანდისტული ფარი, რომ მოახერხონ თავი დაიცვან ამ პროპაგანდისგან და მე მგონი აი ამას ებმის ის შეკითხვა, რომელიც ბატონო ალექსანდრემ დასვა იმასთან დაკავშირებით, აი როგორ მოახერხოთ და გავავლოთ ზღვარი, რა ძალიან რთული საკითხია, გეთახმებით, არ არის ეს ასეთი ადვილი. მე მგონი ყველაზე რთული, კარგი პოლიტიკოსი ის არის, ვინც ახერხებს რაღაც ზომიერება დაიჭიროს პოლიტიკაში, ხო? მე მგონი აი ახაც გვჭირდება განათლება არის, ახაც მე მგონი ჩვენი მთავარი არ არის. განათლება არის ის ლუპა, რომელსაც ავიღებ და აი კარგად ჩავხედავთ ხოლმე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის განცხადებებს. რა საკვირველია, საქართველოს შეიძლება გადარჩეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს იქნება ლიბერალური დემოკრატია, მაგრამ ჩვენ არ უნდა წავიდეთ ხოლმე რაღაც იმაში, ხო, რაღაც რადიკალურ, არ უნდა გადავარდეთ ხოლმე რადიკალებში. ევროპის კავშირში, თვითონ ევროპის კავშირი შიგნით არის ძალიან ბევრი კრიტიკა, თუ გნებავთ იმავე თქვა სოციალური სახელმწიფოს მისამართით. განა ევროპის კავშირში არ არიან ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც ამბობენ რომ სოციალური სახელმწიფო ეს საერთოდ უნდა ამოვიღოთ, უნდა გავაუქმოთ, არანაირი social state ან არანაირი იგივე თქვა welfare state, ხო, ამის მოწინააღმდეგეებიც არიან. ასეთ პოლიტიკოსებს პირადად ვიცნობ, მაგრამ ევროპა ხო დემოკრატიის სივრცეა. მოახერხე დემოკრატიის პირობებში, მოახერხე პოლიტიკური კონკურენციის პირობებში, თანაბარი კონკურენციის პირობებში, იქ არსებობს ეს თანაბარი კონკურენციის ველი, მოახერხე და დაარწმუნე, ვთქვა, ფართო საზოგადოება იმაში, დაარწმუნე შენი თანამოქალაქეები, დაარწმუნე ევროპის მოქალაქეები იმაში, რომ სოციალური სახელმწიფო არ არის, ვთქვა, კარგი იდეა, ან welfare state, აუ, კეთილდღეობის სახელმწიფო არ არის კარგი იდეა. შეიძლება ჩვენი იდეოლოგიური პოზიციებიდან, მარტო საქართველოს სხვათაშორის სოციალური სახელმწიფო უწერია უკვე კონსტიტუციაში, აქამდე არ ეწერა. აი ჩვენი კონსტიტუცია ამ მხრივ რაღაცა კიდე ისეთია, უცნაურია, ხო, ერთი მხრივ გვაქვს თავისუფლების აქტი და მეორე მხრივ გვიწერია, რომ საქართველო არის სოციალური სახელმწიფო. ევროპაშიც ისმის, მე ამის მომიდა რომ ევროპაშიც ისმის ასეთი კრიტიკა. ყველაზე მეტად ევროპელებმა იციან თუ რა პრობლემები არსებობს ევროპის კავშირში. ყველაზე მეტად ევროპაში არის საუბარი დემოკრატიის დეფიციტზე. ყველაზე მეტად ევროპელებს აწუხებთ ევროპული ბიუროკრატია. ყველაზე მეტად ევროპელები არიან შეწუხებული იმ ხანდახან გადაჭარბებული რეგულაციებით, რომელიც ევროპაშია. ეხლა საქართველოს შემთხვევაში, როდესაც პოლიტიკური პარტიები გამოვლენ და დაიწყებენ ევროპული რეგულაციების კრიტიკას, რომელიც ჩვენზე არ ვრცელდება, ანუ გამოა რეგულაციების მიხედვით ასია და დირექტივების მიხედვით ასია,
დირექტივა და რეგულაცია ვრცელდება მხოლოდ ევროპის კავშირის წევრ სახელმწიფოებს. ევროპის კავშირმა შეიძლება ჩვენ მხოლოდ რეკომენდაციები მოგცეს. ის დღე, როდესაც დადგება, როცა საქართველო დაიწყებს ევროპის კავშირთან გაწევრიანებაზე მოლაპარაკებებს, ნეტავი ამას მოვესწრო მე ჩემს სიცოცხლეში, ხო? ეს არის უკვე ჩვენს ხელში, როგორ მოვილაპარაკებ ჩვენ ევროპის კავშირთან. მათ ექნება თავისი პოზიცია, ჩვენ გვექნება ჩვენი პოზიცია. აი ბრიტანეთი ლაპარაკობს ბრექსიტზე, ვერ შეთანხმდნენ, ხო? შეიძლება იყოს რაღაც უცნაური ტიპის, ანუ უცებ ისეთი რას ეძახიან, ხო, ისეთი წყვეტა, რომელიც ორი მხარეს დააზიანებს საბოლოო ჯამში, მაგრამ უფრო ბრიტანეთს. ესტონეთის მაგალითი რო ავიღოთ, ესტონეთში არის ესე იგი მემარჯვენე ჯგუფი, რომელიც ეკუთვნის რაღაც მონადირეთა პარტიას, ესენი ტრადიციულად ნადირობენ დათვზე. და ევროპის კავშირმა უთხრა მოლაპარაკების დროს, რომ დათვებზე ნადირობა არ შეიძლებაო. ის პოლიტიკური ჯგუფები, მაშინ ეს იყო რეფორმების პარტია, რომელიც ხათაშორის ლიბერტარიანული პარტია, ეს იყო ილვესის პარტია, პროპატრია, ესენი არიან მემარჯვენე პარტიები, მათ მოახერხეს და აუხსნეს ევროპის კავშირს, რომ ჩვენი ელექტორალური ბაზა არის ეს ჯგუფი, რომელსაც მე თუ ეწვირო დათვებზე ნადირობა არ შეიძლება, მე უბრალოდ ხელისუფლები და უნდა წავიდე. ხო, დარწმუნეს, რომ პოლიტიკური ბალანსისთვის თავის ქვეყანაში და ბევრი კიდევ თქვათ, იმიტომ რომ ეს თქვათ არის ტრადიციული ამბავი ესტონეთში, დარწმუნეს იმაში, რომ ესტონეთს აქვს ამის ასე თქვათ კვოტა, მათ შეუძლიათ ინადირონ დათვებზე. ნორვეგია, რომელიც ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაზე უფრო მდიდარია, მაგალითად არ დათანხმდა იმაზე, რომ ვეშაპებზე ნადირობა აეკრძალა, იმიტომ რომ ეს მათთან არის ტრადიციული საქმიანობა. ანუ ეს არის სახელმწიფოებზე, ამ შემთხვევაში ქართულ სახელმწიფოზე დამოკიდებული, რას მოილაპარაკებ ევროპასთან და რას არა. ყველა ის ჯგუფი, რომელიც გამოდის და უბრალოდ ხელაღებით ყოველგვარი წინაპირობების გარეშე, ანუ თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ განაცხადიც კი არ გვაქვს შეტანილი, რა შუაშია საერთოდ ჩვენთან ევროპის კავშირის კრიტიკა? ჩვენ ჩვენი თავისთვის ვერ მოგვივლია, ჩვენ ვერ აგვიწყვია ისეთ სახელმწიფო, როგორიც არის გერმანია, და ამ დროს გამოდივარ და ვაკრიტიკებთ გერმანული სახელმწიფოს მოდელს, რომელიც წარმატებული მოდელია, უმუშევრობა არ არის ფაქტობრივად გერმანიაში, და ამტკიცებ, რომ იცი რა, ეს არის არასწორი მოდელი, ცუდი მოდელი. ლაპარაკობ ქვეყანაზე, სადაც ხალხი თავს თვლის ბედნიერად, სადაც ადამიანებს მოსწონთ მართვის ის მოდელი, რომელიც აქვთ, ხო? ეს ხო ბოლოს და ბოლოს მათი გადასაწყვეტია. იმავე ლიბერტარიანული პოზიციებიდან ძალიან არასწორია ასეთი ტიპის კრიტიკა. ან კიდევ ვთქვათ, რადიკალური მემარცხენე პოზიციებიდან რომ შევხედოთ, ხო? ანუ არ ვიცი, ნებისმიერი ვთქვათ საკითხი, ქართულ დემოკრატიას აქვს პრობლემა მერიტოკრატიის. ქართულ დემოკრატიას აქვს იმის პრობლემა, რომ პოლიტიკური სივრცე უკავიათ იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც პოლიტიკაში მოვიდნენ 30 წლის წინ. ქართულ პოლიტიკას აქვს გადახალისების პრობლემა. ქართული პოლიტიკა არის ისეთ სისტემა, ისე აქვს მოწყობილი საარჩევნო სისტემიდან დაწყებული, პარტიული სისტემი დამთავრებული, რომ ახალ სახეებს, ახალ ადამიანებს პოლიტიკაში მოსვლის საშუალება ეზღუდებათ. და ამ დროს წარმოიდგინეთ, ამ დროს ვთქვათ, ფემინისტური რადიკალური ორგანიზაციები, მე თვითონ თავს ფემინისტად ვთვლი, ან სხვები, ხო, შემოიტანენ ისეთ თემას, როგორიც არის ვთქვათ მაგალითად პოტირების თემა. აი საბოლოო ჯამში რა მივიღეთ? უფრო მეტი ხალი მივიღეთ პარლამენტში? ვერ მივიღეთ. პოტირებითაც კი ვერ მივიღეთ უფრო მეტი ხალი პარლამენტში, წარმოიდგინეთ. ან კიდევ ვთქვათ, ჩვენთვის რა უფრო მნიშვნელოვანია, ამ სახელმწიფოს მართავდნენ მუნარიანი, განათლებული, შემდგარი ვთქვათ პოლიტიკოსები, თუ ჩვენ გვინდა რომ უბრალოდ მეტი ხალი ყავდეს იმაში ვთქვათ პოლიტიკაში, ხო? არ ვიცი, აი არ არსებობს ხო ესეთი რაღაცა უნიკალური ლუპა, რომ ჩვენ განსაზრო თქვათ, აი სად არის თქვათ ჯანსაღი კრიტიკა და სად შეიძლება აღმოჩნდეთ ჩვენ და უნებურად რუსული პროპაგანდის იარაღად, ხო? ამ ეს ზღვარი არის ძალიან ძალიან კრთალი, ძალიან კრთალი. აი ჩავთვალოთ, რომ ერთი ფეხით აქეთ გავართ, მეორე ფეხით აქეთ. აი ჩემი პოზიცია ასეთია, შევეშვათ ისეთ რაღაცებს, რომელთანაც ჯერ ახლოსაც კი არ ვართ, ხო? ანუ ჩვენთვის მითუმეტეს, როცა ევროპის კავშირი, ევროპული ინტეგრაცია ჩვენს არის ეგზისტენციალური თემა, ხო? სხვანაირად ჩვენი გადარჩენა იქნება ძალიან რთული. და აი ამ კარტან, ხო, როცა ამ ეს კარი იქნება ღია და შესაძლოა შეგვეკითხებიან, აბა რა არის პაროლიო? აი დავიწყოთ ჩვენ უკვე ჩვენი ინტერესების და ჩვენი პოზიციების დაცვა. ანუ მე იმის წინააღმდეგიც ვარ ამავდროულად, რომ ხელაღებით რაღაცეები გადმოვიტანოთ ევროპიდან, მაგრამ გარწმუნებთ, რომ
ეს არ ხდება საქართველოს შემთხვევაში. არ ხდება ხელაღებით რაღაცის კოპირება ევროპიდან საქართველოში. ეს არ ხდება პირიქით, იმავე ასოცირების საშუალებით რა ვალდებულებები ჩვენ გვაქვს აღებული, ეს ხო ჩვენი სურვილი იყო, ჩვენ თვითონ არ გვინდოდა ეს ასოცირების საშუალება, ვინმე სხვა არ დაუძალებია. ეხლა რას ვამბობთ, რომ თქვათ აღებული პირობების შესრულება არ გვინდა? არა, ეს არ უნდა ვთქვათ, მაგრამ ჩვენ უნდა უთხრათ ჩვენს მოკავშირეებს, რომ ჩვენ ამას შევასრულებთ არა 2 წელიწადში, არამედ 12 წელიწადში. და რას გეტყვიან, არა 2 წელიწადში უნდა შეასრულო და თუ არა რა? ხო, იმიტომ რომ ეს პროექტი ხო მათთვისაც საინტერესოა, რომ წარმატებული იყოს. ხო, ევროპის კავშირი არ არის რა, მოსკოვიდან ინსტრუქციები რომ მოდიოდა, არ ხდება ასე. ევროპის კავშირი არის დიალოგის სივრცე, კამათის სივრცე, ეს არის ყოველდღიური დაუსრულებელი მოლაპარაკებები, სადაც ყველა მხარე იცავს თავის ინტერესებს. ამიტომ, როდესაც ესეთი რადიკალური პოზიციებიდან გამოდიან ამ მემარცხენეები, რომლებიც არ ვიცი, აი რა ტიპის უფლებებს არითხოვენ საქართველოში და თუ ამ უფლებებს თუ რეგულაციებს, თუ ამ რეგულაციებს შემოვიტანთ, ეკონომიკა უბრალოდ მოკვდება. ვეღარ იმოძრავებს. აი რა უნდა რუსეთს? ეს უნდა. ზუსტად ეს უნდა. რა უნდა რუსეთს? რუსეთს უნდა, რომ საქართველო იყოს ძიძა სახელმწიფო, რომ ერთ დღეს ის რესურსებისგან დაიცავოს, გაკოტრდეს და დაჩუქილი ეახლოს მერე მოსკოვს. ეს უნდა. რა უნდა რუსეთს, რომ ჩვენ ევროპის კავშირი და ნატო ვაკრიტიკოთ უკიდურესად რადიკალური პოზიციებიდან და ვიზახოთ, რომ ევროპის კავშირი არის საბჭოთა კავშირი. შევადაროთ ევროპის კავშირი ბოროტებას. ეს უნდა, ხო? ანუ ეს არის რა, ეს არის აი ამ ზღვარის დაცვა არის ზუსტად ყველაზე უფრო რთული, რომ შემთხვევით ჩვენ ჩვენივე ნები, ჩვენივე საქციელი არ აღმოჩნდეთ აი სასარგებლო იდიოტებს რო ეძახიან, ხო? არ აღმოჩნდეთ ამ პოზიციაში, ამ პოზიციაში, რომ გვინდოდეს რაღაცა კარგის გაკეთება და გამოგვივიდეს ყველაზე უფრო უარესი. ძალიან ფრთალი ზღვარია და ძალიან რთულია ამის დადგენა. ამ აქაც გამოსავალი არის მეტი ინფორმირებულობა, მეტი განათლება, უფრო დიდი თვალსაჩინო, უფრო ფართო სურათის დანახვა, პრაგმატიზმი, რაციონალიზმი, ტაიმინგი, ეს ყველაფერი ერთად. ხო, დღეს როცა საერთოდ ახლოს არ ვართ ევროპი ასოცირებული წევრები ვართ, განაცხადიც არ გვაქვს შეტანილი, დღეს ჩვენ მიდგეთ და ვაკრიტიკოთ ევროპის კავშირი, რატომ გაქვს სამხელა ბიუროკრატია? მოდი შევეშვათ, როცა იქ ვიქნები, იქ ვილაპარაკოთ, როცა მივახლოვდებით, მაშინ ვილაპარაკოთ. ეს არის ესეთი გრძელი და არ ვიცი რამდენად ამოცურავი პასუხი. გასაგებია, ბატონო გია, ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ, პრინციპში ის დრო, რომელიც გამოყოფილი იყო ჩვენი პირველი სპიკერისთვის, ბატონი გია ჯაფარიძისთვის, სამწუხაროდ ამოიწურა, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ძალიან ბევრი თემა არის განხილვაც შეგვიძლია მასთან ერთად უკვე გვიწევს მეორე სპიკერის შემოყვანა ჩვენს დღევანდელ სესიაში. ბატონო გია, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ ამ ძალიან საინტერესო საათნახევრისთვის, რომელიც ჩვენთან ერთად გაატარეთ, და დიდი იმედი მაქვს, რომ სამომავლო პროექტებშიც აქტიურად ვითანამშრომლებთ, როგორც ორგანიზაციულ, ისე არაორგანიზაციულ, თქვა. კი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, გუგა პირადად ჩვენ ძალიან დიდი მადლობა შენს ორგანიზაციას და ძალიან დიდი მადლობა იმ საინტერესო კითხვებისთვის, საინტერესო დისკუსიისთვის, რომელიც ჰქონდა. ძალიან დიდი მადლობა ალექსანდრე, ძალიან დიდი მადლობა ნათიას და თეონას, ამართლა ძალიან საინტერესო კითხვებისთვის. ამ კითხვებზე რას თქვენ დასვით, მე ვფიქრობ, არ არსებობს რეცეპტები, არ არსებობს ზუსტი პასუხები, ერთად ვიფიქროთ, ყოველთვის ვზად ვარ თქვენთან შეხვედრისთვის და ძალიან კმაყოფილი ვტოვებ ამ დღევანდელ ჩვენს შეხვედრას. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. წარმატებულ დღეს და ჯანმრთელობას გისურვებთ. თქვენც ასევე მადლობა ნახვამდის. მეგობრებო, გადავდივართ ჩვენს მეორე სტუმარზე, ბატონ გიორგი მეძმარიაშვილზე, საგარეო პოლიტიკის საბჭოს თანადამფუძნებელზე, ერთ-ერთ ხელმძღვანელზე, მაგრამ მანამდე მინდა ტექნიკურ საკითხზე გავამახვილო ყურადღება, თუ შეიძლება, ვინც დღევანდელ ჩვენ სესიას ეწრება, სახელი და გვარი დააფიქსიროთ ჩატში, რათა შემდგომში უკვე აღრიცხვისთვის გამოვიყენოთ. ჩვენ დღევანდელი სტუმარი გახლავთ ადამიანი ძალიან საინტერესო ბიოგრაფიით, ადამიანი, რომელიც გარდა, ვთქვათ, აკადემიური ბექგრაუნდისა, გამორჩეული არის თავის პროფესიული საქმიანობითაც. ბატონო გიორგი, ხაზზე ხართ? გესმით ჩვენი? გიორგი. კი, მესმის. კი, მესმის. ჩემი ხმაზე. კამერა რო ჩაგვირთო თუ შეიძლება? ხვალე. კამერა გჭირდება აუცილებლად, რათა უფრო კარგად
აქვან მონაწილეებმა ვიზუალურად. გიორგი მეძმარიაშვილი სწავლობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მიუნხენში, ლუდვიგ მაქსიმილიანის უმაღლეს სასწავლებელში, ფლობს დოქტორის ხარისხს და ამჟამად გარდა აკადემიური საქმიანობისა ეწევა კვლევით საქმიანობას საგარეო პოლიტიკის საბჭოში და გიორგი მეძმარიაშვილის თემა დღესდღეობით ახლოს არის ძალიან მის ერთ-ერთ აკადემიურ ინტერესთან და კვლევით ინტერესთან. ეს გახლავთ რუსული პროპაგანდა, რუსული ჰიბრიდული ომი და რუსული ჩართულობა ამერიკის პოლიტიკურ სისტემაში. უბრალოდ ერთი თხოვნა მექნება გიორგი შენთან, რომ აი რაც შეიძლება მოკლედ გავაკეთოთ მონოლოგი იმისათვის, რათა მეტი დრო დავიტოვოთ კითხვა პასუხისათვის, დაახლოებით 15-20 წუთი თუ კი შეძლებ ასე მოკლედ გავაკეთოთ. კი, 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 ჩავატე ამ თემას, მოგესალმებით. და შემდეგ გადავიდეთ. მე უბრალოდ გიორგის ვერ ხედავ ხაზზე, ანუ ჩანხარ გიორგი უბრალოდ. მე ანუ ჩემთან არჩენებს რომ ჩავარდო თქვენთან არ. ჩანს გიორგი, ძალიან კარგი. ოკეი. ერთი მომენტი ხელი აქვს აწეული, ერთი წუთი არ ჩაწია ხელი. ოკეი. გიორგი, გისმენთ. კი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გუგამ რაც ახსენა, შეიძლება ამის 15 წუთი ჩატევა, იმიტომ რომ ფაქტიურად წინამდებარე ლექციის ჩინაარსობრივი და ლოგიკური გაგრძელება ეს მოხსენებაც, იმიტომ რომ რაც იქ იყო ნახსენები დიალექციაზე, იქ ფაქტიურად გამოკვეთილი იყო იზირეული აქტორები, ფაქტორებიც, რომელსაც რუსეთი მოქმედებს, რომლებითაც და რომლის საშუალებითაც მოქმედებს რუსეთი საქართველოში, ევროპაში და რომელიც ფაქტიურად შეიძლება ჩავთვალოთ რუსული ჰიბრიდული ომის ერთ-ერთ მთავარ საკვანძო პუნქტებად და როგორც მოქმედებს ისე ვთქვათ ევროპაში და ევროკავშირში, ასევე მოქმედებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, რადგან ფაქტიურად რუსეთისათვის რა თქმა უნდა დაშორებული ერთმანეთისგან ევროკავშირის ცოტა სხვა ინსტიტუტია ბუნებრივია და ამერიკის შეერთებული შტატების საერთო სხვა სახელმწიფოა, თუმცა ორივე მათგანი არის ერთი საერთო სტრატეგიული გამოწვევა რუსეთის ევროატლანტიკური სივრცე, რომელიც არის მისი უპირველესი მტერი და მისი უპირველესი ხიფათი, თავისი პირდაპირ დავასახელოთ იმპერიული მიზნებისა და სტრახვების განხორციელებისთვის. შესაბამისად, რაც ბატონმა გაიოზმა ისაუბრა, ძირითადი მოდელები, ბერკეტები, განსაკუთრებით ეს ტერმინი, ასე თქვა, სასარგებლო იდიოტები, ანუ ცოტა ამერიკულ სტილში რო თქვა, ეს არის ბრმა აგენტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს არის ერთ-ერთი თავისი რესურსი რუსული ჰიბრიდული ომისა ევროატლანტიკურ სივრცეში და ასევე ევროატლანტიკურ სივრცისაკენ მსრაფი და მასთან აფილირებული ქვეყნების, თავრობების, უწყებების, საერთაშორისო ორგანიზაციების, ფინანსური ინსტიტუტების თუ არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ. რაც შეეხება კონკრეტულად ამერიკის შეერთებულ შტატებს, აქ ჩვენ მრავალჯერ ვთქვათ, მოდი ავიღოთ გარკვეული შემთხვევები კონკრეტულად რომ მოვიყაროთ, თუნდაც ავიღოთ ყველაზე ყველაზე დახმაურებული კონკრეტული შემთხვევა, რომელიც შეიძლება ფაქტიურად მთელი მსოფლიოს მასშტაბით სენსაციური ელფერი და რეზონანსი, ეს იყო 4 წლის წინანდელი არჩევნები, როდესაც არჩევნების წინა პერიოდში ამ არჩევნების კამპანიისას აქტიურად მოხდა თლიანად ამერიკული შეერთებული შტატების საპრეზიდენტო კანდიდატების და კანდიდატის კიბერსივრცის დარღვევა და ფაქტიურად უამრავი ინფორმაციის ამოღება და პირადი მეილების და პოსტების გასაჯეროვა. ჰილარი კლინტონის საუბარი, ხო? კი, ჰილარი კლინტონზე, რამაც გამოიწვია აბსოლუტური და სრული პანიკა, შოკი და დეზინტეგრაცია. არამარტო პირადად კლინტონის საარჩევნო კამპანიაში, არამედ მთლიანად ამერიკის, ასე ვთქვათ, უცაფრთხოების საინფორმაციო კონტრდაზვერვის და მთლიანად საარჩევნო პოლიტიკურ კამპანიაში. იმ მომენტში ახლა მომენტი ის არის, რომ შეიძლება ადამიანებმა თქვას, რომ კონკრეტულად რუსეთი მხარს უჭერდა თქვა ტრამპს და იმიტომ გააკეთა ეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოდი, აი ეს გადაწყვეტილება, ეს დასკვნები რუსეთი ის უჭერდა მხარს და იმას გვერდს ჩამოუდგა თუ ამას გვერდს ჩამოუდგა, თუ ჩვენ დავაკვირდებით რუსეთის ჰიბრიდული ეს არის მეათე ხარისხოვანი აქ და შეიძლება იქ ზუსტად და კონკრეტულად ტრამპის მხარდაჭერა არც ჰქონდა განზრახული რუსეთს, ეს უფრო მუსლიმ მეზღაპრეობა, ეხა რუსეთს ტრამპი ევასება ჭყალებში და მოდი დამის გავაგძლოთ საუბარი, ასე რომ თქვით სუფრული სალონური საუბარია ესა, აქ საქმე სხვა რამეშია. პირველი, რუსებმა ამით აჩვენა ფილოსოფიოს, რომ მას შეუძლია თვით ყველაზე ძლიერი სახელმწიფოს და თვით ყველაზე ძლიერი უსაფრთხოების სისტემის, რომელიც ითვლება რომ არის სოფიოში ყველაზე ძლიერი, მისი ხელყოფა, მისი გატეხვა,
და თვით ისეთი უმაღლესი ავტორიტარული, ну, უმაღლესი, როგორ ვთქვა, უმაღლესი მნიშვნელობის მქონე პროცესში, რაც არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, საარჩევნო პროცესი ეს არის ამერიკის სახელმწიფოს, დემოკრატიის, კონსტიტუციის, ნაციონალური იდენტობის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პროცესი, იმიტომ ამაზე დგას ამერიკის შეერთებული შტატები, რომ თავისუფალ არჩევნებზე, რითაც აიგო ეს სახელმწიფო, რაც არის ერთ-ერთი ფუნდამენტური პრინციპი მისთვის. და ამერიკის ზოგადად ძალიან ბევრი ქვეყნებისგან განსხვავებით ამერიკის საარჩევნო პროცესი განსაზღვრავს ძალიან ბევრ ამას ამერიკის საგარეო და საშინაო პოლიტიკაში. ხომ მოდი ასე. აი ამ ყველაზე უმაღლესი რანგის პოლიტიკურ პროცესში უშუალოდ ჩარევა, უსაფრთხოების ბარიერების გავლა და დამტკიცება, რომ რუსეთს შეუძლია თავისუფლად ჩაერიოს ამერიკის უსაფრთხოების სისტემაში და შეუძლია დადალახოს ეს გამოწვევა და აჩვენოს, რომ მოკლედ უფრო მაგარია. მეორე, რომ პირები და პოლიტიკური აქტორები, რომლებიც ძალიან უმაღლესი მნიშვნელობის და უმაღლესი რანგის ამერიკაში ეს არის საპრეზიდენტო კანდიდატები, ბუნებრივია, შეუძლიათ მას პირად სივრცეში შეჭრა და მათი პირადი ცხოვრების სრული კონტროლი. ისე, რომ ამერიკელებს ამ უკვე არც აქვს ნათელი წარმოდგენა თუ ვინ, როგორ და რანაირად გააკეთა ეს. ანუ ამაზე პასუხისგებლობას არ იღებს თო კონკრეტულ არც რუსეთის თავრობა, არც რუსეთის თქვათ უშიშროება და ასე შემდეგ. ეს არის გაკეთებული, მოდი თქვათ ისე, ამოუცნობი ანონიმური ძალების საშუალებით რა, ეს არის გაკეთებული ინტერნეტი ასე. ამით რუსეთი აკეთებს შემდგომს, რომ ეუბნება მე ჩემილია თქვენში შევიდანო, ქაოსი უმაღლეს რიგებშიც კი და აჩვენებს თელოსოფიოს, რომ ის არის ძლიერი სახელმწიფო, რომ მას შეუძლია თავისი გავლენა, თავისი ძალა, თავისი ძალაუფლება და რესურსები მიმართოს იქითკენ, რომ თვით ყველაზე დიდ სახელმწიფოში, ყველაზე ძლიერ სახელმწიფოში შეიტანოს ქაოსი, დეზინტეგრაცია და არეულობა და რას უზამს ხვას თუ მოინდომა. ამით თელოსოფიოს აჩვენებს ასე ვთქვათ მაგალითად. თუნდაც ქართული, თუნდაც ავიღოთ ქართული სივრცე ჩვენ მაგალითზე, რომ აი ხო ხედავ ბიჭო რა შვებ, მოდი ახლა როგორ საუბრობ ხო ხალხი, აი ხო ხედავ რა შვებ ამერიკა რეებს აკეთებს, ამ რუსეთი რეებს უკეთებს მას. ეხლა ჩვენ რა გვიზამს რომ მოინდომოს? ხომ არ ჯობია ცოტა სხვანაირად დაუწყოთ საუბარი? ხომ არ ჯობია რაღაც რაღაც კომპრომისებზე წავიდეთ? ეს იყო გაკვეთილი მთელი მსოფლიოსთვის და ის იყო ძალაუფლების დემონსტრირება და მოდი აქ დაყვანა იმას რომ კონკრეტულად ტრამპს უჭერდა მხარს რუსეთი თუ არ უჭერდა, აქ ეს მეათე ხარისხოვანი. ეს კონკრეტული მაგალითი მოიყვანა იმისათვის, რომ მეჩვენებინა თუ რუსეთის რამხელა ძალა, რამხელა გავლენა და რამხელა სიმძლავრე აქვს რუსეთის ჰიბრიდულ ომს და ამ ჰიბრიდულ ომის ფარგლებში იმ რესურსებს, რომელიც გააჩნია რუსეთს. და სხვათა შორის ამერიკაში ბოლო წლებში და განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში უკვე დაიწყეს ამაზე ადეკვატურად ფიქრი და ამ საკითხისათვის უკვე სისტემური ამ საკითხის მიმართ დაიწყეს სისტემური მიდგომაზე ფიქრი უკვე ძალიან სერიოზულად და არა უბრალოდ განცხადებების, აღშფოთებების თუ კონკრეტული უწყებების დონეზე. აი თუნდაც რო ავიღოთ ამ შემთხვევაში ეს ფაქტი, როდესაც მოხდა ამ იმეილების გასაჯეროვება და გატეხვა, რა მოხდა ამერიკამ, როგორ უპასუხა მას? კონკრეტულმა უწყებებმა კონკრეტულ რეაქციებზე დაიწყეს გამოძიება. ნუ გამოძიების პროცესი ძალიან ჩაიხლართა, როგორც გახსოვთ, ეს სკანდალური იყო, ესეც რუსეთს აწყობდა ბუნებრივია. მაგრამ ბოლოს თქვა ამერიკელი გენერლები უსაფრთხოების სფეროში, კონტაზურაში, დაზურვაში, სამხედრო სფეროში, ყველანი მიხვდნენ იმას, რომ ესე კონკრეტული უწყებების დონეზე გამოწვევა, გამოწვევებზე პასუხი, ესე კონკრეტული უწყებების დონეზე პასუხის გაცემა და გამოძიება და დაპირისპირება რუსეთის ჰიბრიდულ ომთან არის საკმაოდ ძველმოდი, რადგან თვითონ რუსეთი ბევრად უფრო თანამედროვე არის თვითონ ჰიბრიდული ომის ცნებაში და მის გამოყენებაში. და ამითაა რომ ერთი შეხედვით, მოდი პირდაპირ თქვა, არც თუ ისე ორგანიზებული ეკონომიკური სახელმწიფო, რომელსაც კი აქვს ძალიან დიდი რესურსი, მაგრამ ეს რესურსები ძალიან არა თანაბრადაა განაწილებული, ძალიან კარგად ვიცით, ქვეყანა, რომელსაც კეთილდღეობა, ცხოვრების სტანდარტები არის საკმაოდ დაბალი, სადაც სამოქალაქო საზოგადოება არ არსებობს, სადაც სოციუმის უმეტესი ნაწილი არის პასიური სამომხმარებლო მასა ინფორმაციის პროპაგანდისათვის, იმპერიული პროპაგანდისათვის და ქვეყანა, რომლის სოციალური და ეკონომიკური მოწყობა და სიმტკიცე არის ძალიან დაბალ ნიშნულზე, აი ეს ქვეყანა საკმაოდ დიდ მიღწევებს აკეთებს და საკმაოდ დიდი მიღწევები აქვს ევროპის და ამერიკის წინააღმდეგ ინფორმაციულ ბრძოლაში. და დაიწყეს ამის სისტემურად ასე თქვათ ყურება და ბოლო ჟურნალებში, რომელიც გამოდის სამხედრო
სფეროში, რომელიც ეხება სამხედრო პოლიტიკას, გეოპოლიტიკას, დაზვერვას, კონდაზვერვას და ასე შემდეგ. უკვე ყოველ ჯერზე გამოდის ახალ-ახალი სტატიები, რომელიც პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ ამ საქმეს უნდა შეხედოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სისტემურად. კერძოდ, რას გულისხმობს ეს? რუსეთმა ჰიბრიდული ომი ამ ცნებაში მოიცვა აბსოლუტურად ყველაფერი. რისთვისაც დანარჩენი თქვა ევროატლანტიკური სივრცე იყო მოუმზადებელი. მათთვის იყვნენ თქვა იცოდნენ, რომ ჰიბრიდული იყო თქვა კონკრეტულად გარკვეული ინფორმაციების, გარკვეული რესურსების, არასამხედრო ინფორმაციების, რესურსების გამოყენების საშუალები თქვა ქვეყანაში გარკვეულ პოლიტიკურ აზრზე, საზოგადოებრივ განწყობაზე გავლენის მოხდენა და ასე შემდეგ. რუსეთმა აბსოლუტურად ომის ყველა ნაწილი, საომარი ოპერაციები, ტაქტიკური, სტრატეგიული, ოპერატიული, ინფორმაციული კამპანიები, ფინანსური პრესი, ფინანსური გავლენები, ეკონომიკური, ყველაფერი ეს გაერთიანა, სინთეზირება მოახდინა და შესაბამისად ყველაფერი ეს მოაქცია ერთ საერთო ჰიბრიდული ომის კონცეფციაში. თუ დასავლეთსაც ადრე ჰიბრიდული ომი იყო კონფლიქტების გადაწყვეტა და საკუთარი ინტერესების მიღწევა, მოდი ასე ვთქვათ, არა საომარი გზით, რუსეთმა აი ეს ომისნებაში შეიყვანა, მოდი ასე ვთქვათ, და რუსეთის ეს ჰიბრიდული ომი უბრალოდ გარკვეული სახე კი არ არის ცხრებზე გავლენის მოხდენის ან საზოგადოებრივი განწყობების ფორმირების, არა, ეს არის უკვე მისთვის თავიდან ბოლომდე ომი, ომის წარმოება სხვის ტერიტორიაზე, ის უყურებს ამას როგორც ომს, მის აბას აქვს უკვე მიდგომა, რომ ის ამით ახორციელებს ომს, მრავალ ფუნქციურ და მულტიფუნქციურ ომს სხვა სახელმწიფოებში, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ნიშნავს იმას, რომ თქვათ, აი რუსეთი მოგეთქვა, ვიხმარდეს ჟიჟინსკიმ რო თქვა, ხო, რო დაწერა უბრალოდ, ხო, დიდი საჭადრაკო დაფა, ხო? რუსეთი დღეს დღეობით აი ესე დიდი საჭადრაკო დაფას კი არ თამაშობს ცალსახად. არამედ შეიძლება ითქვას, რომ რუსეთი ყველა პატარ-პატარა სახელმწიფოსთან, ყველა რეგიონში ცალ-ცალკე თამაშობს, რა ქვია ეს, ჩაშკს რა, ასე ვთქვათ, და შემდგომ უზით უცხედან უკან, ასე ვთქვათ, ის ხელმძღვანელები და გამგებლები, რომლებიც შემდგომ აკეთებენ კინეტიზირებას და სისტემატიზირებას, თუ ვის როგორ და რანაირად უნდა ეთამაშონ ეს ჩაშკი. ანუ ინტერესები საერთოა, მაგრამ ყველას ინდივიდუალურად ეთამაშებიან თავ-თავიან პარტიას, ხოლო შემდგომ ეს ყველაფერი სინთეზირებას ახდენს უკვე უმთავრეს ცენტრში. და იქიდან გაიცემა თავარი ბრძანებები, თუ საათ, როდის და როგორ, რომელი პარტია უნდა გადაეწყოს მეორე პარტიის და შესაბამისად. რუსეთი რაც ყველაზე მთავარია, ჰიბრიდული ომის სამხედრო, საინფორმაციო, ეკონომიკურ, საფინანსო, პროპაგანდისტულ, სოციალურ, სამოქალაქო და პოლიტიკური ელემენტების და განზომილებების გაერთიანებას ახდენს თავიდან ბოლომდე, ცენტრალიზებას ახდენს და გადაწყვეტილებები მიიღება აქ საკმაოდ ცენტრალიზებული და შემდგომ უკვე ნაწილდება სხვადასხვა სფეროში. ამიტომაც არის, რომ ამერიკელი ექსპერტები, სამხედრო ექსპერტები და უსაფრთხოების ექსპერტები უკვე კიდევ უფრო ხშირად და კიდევ უფრო მეტად საუბრობენ იმაზე, რომ საერთოდ დაუცლებელია, რომ თუნდაც რუსეთის მხრიდან გარკვეულ ინფორმაციულ კამპანიას, დეზინფორმაციას, პროპაგანდას, გარკვეულ პოლიტიკურ აქტს, გარკვეულ ნახევრად სამხედრო აქტს და ასე შემდეგ, შევხედოთ არა როგორც რაღაც ცალკეულ მოვლენას, რომელსაც შესაბამის სფეროში უნდა გაეცეს პასუხი, არამედ როგორც ნაწილს ერთი საერთო სისტემური ჰიბრიდული ომის. რომ შევხედოთ, რომ ეს რაღაც ცალკეული აქტი კი არ არის, რაღაც რუსეთის ცალკეული გამოხდომა კი არ არის კონკრეტული და მოკლევადიანი პერსპექტივით, არა, რომ ეს ნაწილი მხრიდან ეს არის რუსეთის საერთო დიდი სისტემური და სტრატეგიული ჰიბრიდული ომის ნაწილი და შევხედოთ მას როგორც ომის ნაწილს, სამხედროს შევხედოთ მას როგორც საომარ ჰიბრიდულ საომარ ქმედებას, ქმედების ნაწილს, კონკრეტულ ტაქტიკურ ოპერაციას, საინფორმაციო პოლიტიკურ, ეკონომიკურ და ფინანსურ მიმართულს გარკვეული ქვეყნების, რეგიონის თუ იდეოლოგიების წინააღმდეგ. და როდესაც ჩვენ შევძლებთ, რომ ჩვენი მოძველებული კონცეფციებით კი არ გავსაჯოთ რუსეთის ინტერესები, აზრები და მოტივები, არამედ დავიგოთ კრემლი და მათივე თვალით, ეს არის ყველაზე უმთავრესი. მათივე თვალით შევხედოთ მათ მოტივებს, მათ მიზნებს, მათ ამოცანებს და მათ კონცეფციებს ჰიბრიდული ომის. აი მხოლოდ მაშინ უკვე ჩვენ შევძლებთ ამ სისტემურ ომს, უკვე ჩვენ სისტემურად შევეწინააღმდეგოთ. და სხვათა შორის, ევროკავშირში დღესაც კი არ არის დიდი დაფინანსება რუსეთის, მოკლედ ასე ვთქვათ, რუსეთის დეზინფორმაციული კამპანიის
წინა აღმდეგ. გიორგი, სხვადასხვა სემინარი ქონდა 4 შაბათს ამ თემაზე და ზუსტად აი ამ საკითხზე გავამახვილეთ ყურადღება. რუსული პროპაგანდის ესეთი პროპაგანდის ბული დაახლოებით. კი, აიგო, ამაგას ვამბობ. ევროკავშირის ანტიპროპაგანდისტული დივიზიის ბიუჯეტის პირველი ვთქვათ, მონახაზი იყო 20 მილიონი ევრო. კი, ზუსტად. აი ეგ მომენტია, რომ ესე იგი, ევროპაში არ არის ანუ ძალიან მწირია რესურსები, რომელიც მიმართული იქნება რუსული დეზინფორმაციის წინააღმდეგ. და როდესაც უკვე აი ამ სისტემურ მიდგომას ჩვენ უკვე შემოვიდათ რეალობაში, ასე ამერიკელი ექსპერტები როგორც აღნიშნე, არაერთხელ აღნიშნავენ უკვე, ხომ? აქ უკვე აშკარად გაიზრდება ბიუჯეტი, იმიტომ რომ აქ რუსული თქვა დეზინფორმაცია, რომელიც უკვე რუსეთის და რომელიც უკვე რუსების პროქსი ძალები დგას, ანონიმური ძალები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელსაც შეიძლება ის როგორც სახელები ეთქვა, და მაგალითად ევროპაში ევროპული უმცირესობებისა და ეთნიკური უმცირესობების მშვიდობიანი თანაცხოვრებისა და ინტეგრაციის თქვა რაღაც არასამთავრობო ორგანიზაცია. სადაც შეხოლა თავიდან მომდე ყველაფერი ევროპული სურნელით არის გაჟღენტილი, მაგრამ სინამდვილეში 1-2 ბრჭყალეში მხატვრულად თუ კაბინეტი არსებობს, სადაც ის ტოქსინები, საიდანაც ის ტოქსინები შემოდის ამ ევროპული სურნელის ფარდის ქვეშ. ხო და თუ უკვე ჩვენ მოვახდეთ იმას, რომ ეს რაღაც რუსული დეზინფორმაცია ხომ, კაი, ეს რაღაც რუსეთის გამოხდომა იქ დონბასში, ხო იქ ჩარევა მოხდა საარჩევნო ადმინისტრაციაში, იმიტომ რომ რუსეთს კონკრეტულად ტრამპის მიმართ ინტერესი ჰქონდა. აი ამას თუ გვერდზე გადავდეთ და ჩვენ, როგორც ამერიკელი ექსპერტები ამბობენ, მოახდეთ ამის სისტემურ შეფასებას და მივიღებთ ამას ისე, როგორც არა ცალკეულ აქტებს კონკრეტული მიზნები, რომელიც არის მათ შორის, რა თქმა უნდა. არამედ საერთო დიდი სტრატეგიების ნაწილს და საერთო დიდი ინფოჰიბრიდული ინფორმაციის ინფორმაციული ომის ერთ-ერთ შემადგენელ ნაწილს უკვე მოხდება ამის წინააღმდეგ სისტემური წასვლა, სისტემური პრევენცია, სისტემური ბრძოლა, სადაც ყველა მედია საშუალება, პროპაგანდა, ეკონომიკა, პოლიტიკა, სამხედრო ძალების კონდაზურას დაზურას იქნება გამოყენებული, იმიტომ რომ რუსეთმა, მოდი ესქო ძალიან ფილოსოფიურად პოსტმოდერნულად აქცია ესნება ჰიბრიდული ომი. ანუ რა ქნა, ამ ცნებაში ყველაფერი ჩახტო საერთოდ. მისთვის საზღვარი აღარ არის. მისთვის აბსოლუტურად ყველანაირი სამოქალაქო, სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური საშუალება უკვე არის ომის მიზნების მიღწევის საშუალება და ძველი სტილი აღარ გამიჯნული თქვა, რომ ანუ პოლიტიკა სხვა არის, ხოლო ომი ეს არის ცალკე სხვა სფერო, რომელიც არის პოლიტიკის საშუალებების გაგრძელება ორ სხვა ერი კლაუზევიც ენაზე. ხომ? ეხა ეს ყველაფერი აღრეულია ერთად და რუსეთი ამას ალღოაო. ყველაფერი ერთად აღრეულდა საბოლოო ჯამში, ყველაფერი ერთად ემსახურება რუსეთის სტრატეგიულ ინტერესებს. რა არის ხო ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა და ფუნქცია, რომ სამიზნე, ანუ target state რაც არის, ხო, სამიზნე სახელმწიფო რაც არის, იქ შეცვალოს მისი მოახდინოს გავლენა მის რეჟიმზე, მის მართლობაზე, მის მართლობით ელიტებზე და პოლიტიკურ ელიტებზე, მათ ფინანსურ ელიტებზე და შეცვალოს რუსეთის ინტერესების და სასარგებლო და შესაბამისად მართლობის სტილი, რეჟიმის სტილი, ფინანსური ელიტის ინტერესები, რაც ყველაზე მთავარია, ქვეყნის გეოპოლიტიკური და გეოსტრატეგიული ვექტორი. აი ამისათვის რუსეთი აი სისტემურ ჰიბრიდულ ომს იყენებს, რაც ყველა რეგიონში შეიძლება ეთამაშება ცალ-ცალკე პარტიას, დამკასას, თუმცა საბოლოო ჯამში ეს პარტიების საორგანიზაციო მთავარი штаბი იმართება ერთი ცენტრიდან და ერთი საერთო მიზნებით. აი ეს არის ის მომენტი, რასაც დასავლელი ექსპერტები ბოლო 2 წელიწადია, ნუ დასავლელზე მოდი ამ შემთხვევაში ამერიკელებზე ვიტყვით, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი მოხსენების თემა არის ამერიკის ასე თქვა დახმა და ამერიკის მიმართება რუსულთა ჰიბრიდულ ომთან. აკეთებენ ძალიან ხშირად უკვე ამაზე მოხსენებებს, ამაზე დასკვნებს და როგორც ზევით ვახსენე, აუცილებლად მიაჩნიათ ის, რომ კრემლის თვალებით შევხედოთ, ანუ მტრის ენა და მტრის გუნება უნდა გავიგოთ ჩვენ, რომ კარგად ამოხსნათ მტერი და ნუ გავებრძვით ჩვენ მტერს იმ ძველი კონცეფციებით, რომელიც იყო მე-20 საუკუნეში და რომელიც დარჩება მე-20 საუკუნეში, თქო რუსეთმა გამოიყენა სრულიად ახალი კონცეფცია და რუსეთმა ჰიბრიდულ ომის როგორც ცნება ასევე რეალური განხორციელება როგორც თეორია, ასევე პრაქტიკა შეცვალა და ჩვენ იქნება გამომდინარე რომ არ შეგვიძლია ამის გაგება ჯერჯერობით, არ გვსურდა ამის გაგება, ან არ ვაქცევით შესაბამის ყურადღებას, ამის გამო ჩვენ დავისაჯეთ და მოდი ვთქვათ რა რომ ყველანაირი თვალსაჩინო რუსეთის წარმატებები სამწუხარო ძალიან დიდია ევროატლანტიკურ სივრცეში საინფორმაციო ომის თვალსაზრისით და ამაზე ბატონმა გაიოზმა ძალიან ბევრი ისაუბრა, თუნდაც ის განხეთქილებს პარტიების ультраმემარჯვენე ლიბერტალიანული მემარცხენე ультраმემარცხენე პარტიები, რომლებიც კი შეიძლება რაღაც საინტერესო და იდეალისტურ მიზნებს სახავენ, რომლებიც შეიძლება რაღაც მომენტში კარგიც იყოს და მომგებიანიც იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა მათგანის უკან რა არის ხე
დაყოფით იცნობა, ხო? ანუ ხე ძალიან კარგია, შეიძლება შევხედო და ყვაოდეს და ლამაზი იყოს და სასიამოვნო სურნელს აფხვედოს და პირდებოდეს ყველაფერს კარს, მაგრამ თავარია რა ნაყოფი მოაქვს მას. ხოლო აი ესეთი ორგანიზაციების და პარტიების საქმიანობას, ასეთი საინფორმაციო ველების საქმიანობას ევროპაში, ხომ? მოაქვს ხოლმე ერთადერთი. ევროკავშირის გახლეშვა, ევროკავშირის დეზინტეგრაცია, პესიმიზმი ევროკავშირის მიმართ და საბოლოო ჯამში მრავალპოლარული განხეთქილების წყაროების წარმოჩენა, რაც რუსეთის ჰიბრიდული ომის ერთ-ერთ ამოსავალ წერტილს, რომელიც ასევე ზოგადად ამოსავალი წერტილი იყო, ზოგადად იმპერიული პოლიტიკა, გაჩე, დაყავი და იბატონე და შემდგომ ერთმანეთს დაატაკე, შვენი რა თუ წყობს ხელს ევროკავშირთან მიმართებით, ხომ ასეა რა? და აქ ერთი რამე სანამ კიდე დავასრულებ, არის ძალიან მნიშვნელოვანი და საკეთ აღწერი თუ დრო აგზანდიკოთ რა ტრამპის ზოგიერთი გამოხდომა ნატოსთან მიმართებით მისი პრეზიდენტობის. აქ არავინ არ საუბრებს რომ ტრამპი რუსეთის კაცი იყო და ეს გააკეთა, რა თქმა უნდა ცდება ყოველგვარი ხა ვალიდურობის ფაგლებს იმ დრო ამის ფიცება ძალიან ცოტა აბსტრაქტულად მეჩვენება. უბრალოდ ის რაღაც მომენტში გამოდგა არაპირდაპირ რუსეთის ინტერესების განმახორციელებელი, თუმცა არა იმიტომ რომ მას სურდა რუსეთის ინტერესების განხორციელება, არამედ ის მოყვა ამხაფანში, მოდი ასე ვთქვათ რა. როდესაც კი ბატონო იყო მაგალითად სერიოზული უთანხმოება და ამ უთანხმოებაში ამერიკის შეერთებული შტატების მხარეს იყო სიმართლე, რომ ნატოს ჯარების და არაბათ ფიად ამ სტრუქტურის დაფინანსების ლომის წილი მოდიოდა ამერიკასთან, ხოლო ევროპიდან მოდიოდა მიზერული რა. ამ შემთხვევაში ამერიკამ ძალიან სწორი მოთხოვნა დააყენა, რომ თუ ეს არის ჩვენი საერთო ევროატლანტიკული სივრცე და მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ეს თქმები უფრო გჭირდებათ რაღაც ვარიანტში ვიდრე მე, რა თქმა უნდა ამერიკასაც გჭირდება ბუნებრივია, მაგრამ ევროპა არის ამის დღესდღეობით ძირითადი მომხმარებელი, აქტიური მომხმარებელი, თქვენს უნდა გაზარდოთ თქვენი წილი დაფინანსება, ხო? რა თქმა უნდა, ეს მოთხოვნა არის სამართლიანი, ეს მოთხოვნა არის სწორი. ნატოს და სხვადასხვა ზოგადად ევროკავშირის საკმაოდ ანუ გარკვეულ ნაწილებში მათ უმოქმედობაზე, მათ პასიურობაზე რუსეთის მიმართ, კი ბატონო, აქაც იყო აღშკარად ხაზი გასასმელი და მხოლოდ თეორიკ შემთხვევებში აღშფოთების ასე ვთქვათ უწყებებას რო ჩამოყალიბდნენ, აქაც იყო რა თქმა უნდა ხაზი გასასმელი, მაგრამ ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს რა დროს და რა ადგილას და რა ფორმით აკეთებ ამას შეთ, იმიტომ რომ ეს ფორმა დრო და ადგილი ხშირ შემთხვევაში უფრო მეტი შინაარსის მატარებელია ვიდრე თავად შინაარსი წინადადებისა და სიტყვისა. ტრამპმა ეს გააკეთა სახალხოდ, საჯაროდ, სოფლიო პლანეტარული მედიის წინაშე და გააკრიტიკა უხეშად ნატო. ეს კიდევ არის ისეთი რამ, რასაც რუსეთი უბრალოდ სიზმარშიც თუ ინატრებდა, ვერ ინატრებდა ბოლო 10-20 წლის განმავლობაში, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი სახალხოდ პლანეტარული მასშტაბით არამარტო აკრიტიკებს სტატუსს, არამედ თავხედური ჟარგონული ლექსიკაც კი არის გარეული მასში, ისე აკრიტიკებს ნატოს უმაღლეს პირებს. აი ეს არამარტო ნატოს, ევროკავშირიც არის. ევროკავშირსაც როესაც ეს უკვე ნიშნავდა რომ რუსეთი ამოდა შეხედეთ, მოდი ეხა ავიღოთ იმ ამერიკელი ექსპერტები. ნელ-ნელა ბოლოსკენ რო წავიდეთ. კი, აი ბოლოს ეგ მიდა, ამიტომ დავამთავრე, ავიღოთ იმ ამერიკელი ექსპერტების მოცემულობა, ნარატივი და შევხედოთ ხო რუსების კუთხით აი ამას და რუსეთის გავლენის ორბიტაზე მყოფი ადამიანები. შეგვიძლია აი ამ მომენტს. რა იყო? ნახე, უკვე ინგრევა, უკვე დაძაბუნდნენ, უკვე დეზინტეგრაცია, უკვე ვეღარ გაუკვიათ. უკვე და всё, არც საბარტიანობა აღარა მაგათ მხარეზე, აღარც ნეობა აღარა და რაც ყველაზე მთავარია, აღარც ძალა აღარ არის მათ მხარეზე, იმიტომ რომ რუსები ყველაზე დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ საბოლოო ჯამში ძალას. აქედან გამომდინარე, თუ მე მინდოდა უბრალოდ თქვენი ყურადღება გამემახვილებინა ამაზე და თუ თქვენ დაინტერესდებით ამ საკითხებით, მე შემიძლია მე მიგიჩიტოთ და მე თქვენს უნდა მოიძიოთ, უკვე მრავალ სამხედრო ჟურნალში, მრავალ დასკვნებში და მრავალ რეპორტებში უკვე გამოიკვეთა ის აზრი, ის მიმართულება და ის პრინციპები, რომელზეც მე თქვენ ახლა გესაუბრეთ, ამაზე მინდოდა ყურადღება გამემახვილებინა, რომ რუსეთის თითეული ერთმედება ან ჩვენი პოლიტიკოს ამერიკის თქვათ ამერიკის შეერთებული შტატებიდან იქნება ეს ევროატლანტიკური სივრციდან ქმედებები რუსეთთან მიმართებაში. რა უნდა შეფასდეს ცალკეული უწყებების თუ ცალკეული კონკრეტული საშუალოვადიანი თუ მოკლევადიანი პოლიტიკური თუ ეკონომიკური პერსპექტივა. არამედ რუსეთის ქმედებებით და ჩვენი ქმედებებით მათ საპასუხოდ უნდა შეფასდეს საერთო სტრატეგიული ჰიბრიდული კონფლიქტის და ჰიბრიდული ომის ფორმატში. და თვითონ ჩვენ ქმედებას უკვე უნდა მიენიჭოს აი ამ საერთო სტრატეგიიდან მნიშვნელობა და უნდა გამომდინარეობდეს ამ საერთო სტრატეგიიდან და რომ აუცილებელი ამ ხრივ წარიმართოს
ძალისხმევა როგორც ფინანსური, ასევე ეკონომიკური, ასევე სამხედრო, ასევე პოლიტიკური, სოციალური და მოხდეს მათი სისტემატიზირება, კინეტიზირება და საბოლოო ჯამში საერთო სტრატეგიების დასახვა. და ეს არის ძალიან უმნიშვნელოვანესი მიგნება, რომელიც ჩემის აზრით დიწულს შეიტანს თუ განავითარეს დასავლელმა პარტნიორებმა და ფიარ ევროატლანტიკულ მასივზეც განავითარეს ეს მიმართულება. და დავამტკიცე, თუ განავითარეს ეს ყველაფერი, ეს ძალიან დიდ როლს შეიტანს რუსეთის პროპაგანდის და რუსეთის ჰიბრიდული იმპერიული, ასე ვთქვათ, ძალისხმევის და ძალაუფლების შემცირებაში მაინც ევროპის და მას თავარია ჩვენს მასშტაბში. მადლობა. შეგახსენებთ, მეგობრებო, რომ შემდეგ შაბათს სტუმრად სპიკერებად ვიწვევთ ბატონ დავით პაიჯაძეს, ილიას უნივერსიტეტის პროფესორს, რომელიც უფრო ჟურნალისტიკური კუთხით გვესაუბრება არამხოლოდ მეთოდებზე, რა მეთოდებსაც იყენებს რუსული პროპაგანდა ზოგადად, არამედ იმ ისტორიაზე და გარკვეულწილად შედარებას გააკეთებს საბჭოთა და რუსული პროპაგანდის მეთოდებს შორის. და ასევე მეორე სტუმარი იქნება კავკასიის დემოკრატიის მშვიდობისა და განვითარების ცენტრის დირექტორი ბატონ გიანუდია. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც განუყოფელი და ინტეგრალური ნაწილი ჩვენი პროგრამისა ოთხშაბათის სემინარებში მონაწილეობა. ძალიან საინტერესო წარიმართა ბოლო და პრეალურად პირველი შეხვედრა იმ ვორქშოპის ვებინარის ფარგლებში, რომელზეც ვისაუბრეთ ზოგადად რუსული პროპაგანდის ნარატივებზე, მიზნებზე, მეთოდებზე და ისტორიაზე. ასევე ქონდა ძალიან კარგი დისკუსია და ამ სემინარზე, უახლოეს სემინარზე, ოთხშაბათის სემინარზე, რომელიც იწყება 19 საათზე, უშუალოდ გავაკეთებთ რაღაც true or false-ის მსგავს სავარჯიშოებს და ძალიან ისეთი საინტერესო და სახალისო ჩართვა გვექნება. გადავდივართ კითხვა-პასუხის ფორმატზე, შეიძლება ხელი აწიეთ ლევანი, შემდეგ ნათია. გიორგი, პასუხისთვის გვაქვს 5 წუთი გაითვალისწინე. მოგესალმებით, მადლობა ესეთი საინტერესო მოხსენებისთვის. მადლობა. ჩემი შეკითხვა ესეთია, მოკლედ, როგორც თქვენ ანუ დეზინფორმაციასთან საბრძოლოდ რუსეთის წინააღმდეგ არის საჭირო, რომ აი გაერთიანდეს ამერიკაც, ევროპაც ერთად და ერთად შეუტიონ თქვათ ამ პრობლემას. მაგრამ აი როგორც ვიცით, რუსეთი ძირითადად ამ დეზინფორმაციას იყენებს ხოლმე შიგნით ქვეყნებში, რაღაც გასახლეჩად, შუღლის ჩამოსაგდებად და მერე შემდეგ ესენი რომ დაუპირისპირდნენ. აი რამდენად მოახერხებს ამას მსოფლიო, რომ ერთიანდეს ამ პრობლემის წინაშე და მეორე რამდენად შეეგუება ამას რუსეთი და რამდენად დაუშვებს ამას. კი, მადლობა. ანუ მადლობა კითხვისათვის. მოდი ზოგადად სტრატეგიულად რომ მოხაზოთ, ეს შესაძლებელია შემდეგნაირად. გამოიღოს სერიოზული ტექნიკური რესურსები, ტექნიკური და ადამიანური რესურსები გამოიღოს, მოდი ჯერ თქვა. ევროკავშირის რეგიონალური მასშტაბით გაკეთდეს თუნდაც რამოდენიმე ძირეულ ქალაქში, ბრიუსელში, ასე თქვა, ბერლინში, პარიზში კომ, სათავო ოფისები, თქვა, ისეთი რეგიონალური ევროკავშირებული და ევროკავშირის გარკვეულწილად შემადგენლობაში მყოფი ორგანიზაციისა, რომელიც თავიდან ბოლომდე იქნება მიმართული რუსეთის, არამარტო რუსეთის, არამედ მთლიან ჰიბრიდული ომის საკითხების კვლევაზე და მტრული სახელმწიფოების და მტრული ჰიბრიდული ომების პრევენციაზე, აღკვეთაზე, კონტროლზე და შემდგომ მათ პასუხზე. შესაბამისად, როდესაც შეიქმნება ეს სათავო ოფისები, მათ უკვე შეიძლება ჰქონდეს პატარ-პატარა ფილიალები და პატარ-პატარა ქსელები და უჯრედები უკვე დიდ ევროპულ ქვეყნებში. სხვადასხვა ქალაქებში, რა ვიცი, პოლონეთში, ჩეხეთში, თუნდაც გერმანიაში, იტალიაში, რამოდენიმე ქალაქში, რომლებიც უკვე ადგილობრივი სტრუქტურის, ადგილობრივი კულტურის, ადგილობრივი მედიის, პოლიტიკური განწყობის და გარემოს შესაბამისად უკვე ზუსტად გაატარებენ და იმოქმედებენ და იმპლემენტირებას მოახდენენ იმ ზოგადი სტრატეგიული დავალებებისა, რომლებიც მოდის სათავო ცენტრები. შესაბამისად, რომელიც ექნება კავშირი ადგილობრივ მედიასთან, არასამთავრობოებთან და ასე შემდეგ. ანუ ქსელი უნდა იყოს, ასე რომ ვთქვა, კლიანტ ევროკავშირის მასშტაბით გაბმული, თუმცა პირველ რიგში ამისაც საჭიროა საკმაოდ დიდი ფინანსური და ადამიანური რესურსები, თუმცა ერთ ღირს ამათ, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს, როგორც აღვნიშნე, ჰიბრიდული ომი, ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი გადამწყვეტი ფაქტორი და ომი ევროკავშირის წინააღმდეგ რუსეთის მხრიდან, რომელიც ამისათვის რესურსებს საერთოდ არ იშურებს. არანაირად. მადლობა. შემდეგი კითხვა ნათია თვალიაშვილს, ნათია გისმენთ. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა საინტერესო მოხსენებისთვის.
მე მინდა ასეთ რაღაცაზე გავამახვილო ყურადღება რეალურად, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რუსეთმა ჰიბრიდული ომი გამოიყენა ყველა მხრივ. უფრო მეტიც არის კადრა ეს დეზინფორმაცია და მან შექმნა ერთგვარად, უხეშადრო ვთქვათ, ალტერნატივა იმესამე ქვეყნებისთვის კოლექტიური უსაფრთხოების ორგანიზაციისა და ევრაზიული კავშირის სახით, რომელიც ასევე ერთ-ერთი დამტყმის და ასე ვთქვათ, პრესტიჟის შემლახავია ევროკავშირისთვის და ნატოსთვის. აი წერან ბოლო საუბრის დროს თქვენ ახსენეთ, რომ ყოველთვის ესე გამოდის, რომ ამერიკა ხდება რაღაც დამტუკსავი აქტორი ევროპის ქვეყნებთან მიმართებით. როგორ გონიათ, ამის გათვალისწინებით, ნუ ის უკვე ცხადი ყოველთვის, რომ ევროკავ იგივე ნატო ჭირდება ამერიკას იმისათვის, რომ ევროპაში არ დაკარგოს გავლენები და მან ის შეინარჩუნოს. როგორ გონიათ, აი ამ ნაბიჯების შემდეგ, რაც იგივე ტრამპმა გააკეთა ევროკავშირის ქვეყნების კრიტიკის ფონზე, რამდენად არის შანსი იმის, რამდენად ელოდებით, ან რამდენად შეიძლება რომ განხორციელდეს პრაქტიკაში ის, რომ ევროკავშირის ნატოს მსგავსად გარდაიქმნეს სამხედრო პოლიტიკურ ორგანიზაციად? გასაგებია. უბრალოდ საქმე რაშია, რომ ევროკავშირის თუ ნატოს მსგავსად გარდაიქმნა სამხედრო ან თქვენ ამბობთ ნატოს მსგავს სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაცია იქნება, თქვენ კითხვა დავაზუსტებთ, მდგომარეობთ იმაში, რომ ევროკავშირს ყავდეს უკვე თავიანთი საკუთარი ჯარი, მაგას ამბობთ, ხო? და ახლა ამ შემთხვევაში ევროკავშირს თუ ორი ვარიანტია, პირველია რომ თქვა ევროკავშირის ქვეყნებმა მოაწერონ ხელი შეთანხმებას, რომ ნატოს ჯარი იცავდეს მათ, ანუ მაინც სხვა იურიდიულად სხვა ორგანიზაციის ჯარი იცავდეს მათ და ნატოს ჯარი იყოს გამოყენებული თქოს ევროკავშირის საერთო საზღვრების დასაცავად. ეს არის ცალკე უკვე იურიდიული და პოლიტიკური ორგანიზმი, ხოლო ცალკე პოლიტიკური და იურიდიული ორგანიზმი იქნება იმ შემთხვევაში, თუ ევროკავშირის სახელმწიფოები მოაწერენ ხელს იმას, რომ მათ ყავდეთ თავის ჯარი, როგორც ერთიან რეგიონს. ეს არის ეს უახლოეს მომავალში ალბათ არ არის მოსალოდნელი, იმიტომ რომ თუ ევროკავშირის როგორც რეგიონს ეყოლება თავის ჯარი, ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი სტრუქტურული ცვლილება ევროკავშირის სისტემაში, რომ ის აუცილებელი ამასთან ერთად სხვა ძგრეული ელემენტებით შეიცვალოს და ფაქტობრივად ევროკავშირი არა გახდეს უკვე ფაქტობრივად კონფედერაციული ტიპის წარმონაქმნი, მოგვიდა თქვა, რომელსაც დღესდღეობით ყოველ შემთხვევაში მომავალში არ ვიცი, საკმაოდ ორი მოცი დააღწევს განსაკუთრებით საფრანგეთში და იტალიაში. ანუ რეფერენდუმები რომ ჩაატარონ, ამ შემთხვევაში ეს მომენტი არ გავა. მაგრამ თქვენ აღნიშნეთ ძალიან საინტერესო ფლიანად, ანუ ტენდენცია კი არა და უბრალოდ ანუ ის რაც უნდა იქნეს გაკეთებული, ჯერ არსი, მოდი ასე ვთქვათ, ევროკავშირი შეუძლია ნატო გამოიყენოს ამ შემთხვევაში და ნატო საჯარო ძალები დაატვირთოს ამ ხრივ, რომ იქნას ამ ხრივ უფრო დაცული ევროკავშირი და ევროპული საზღვრები. ასევე შეიძლება კი თქვათ რაღაც კონკრეტული შეთანხმების მოეწეროს ხელი, სადაც თქვათ საჯარო ფორმირებები და ნაწილები განლაგდება საზღვრებთან. თუმცა ევროკავშირის ჯარი მაინც უკვე სხვა რაღაცაა, ეს უკვე ნიშნავს, რომ თვითონ რეგიონის სტატუსი იცვლება. მაგრამ რაც ჩვენ თქვით, ეს აუცილებელია, მეტი სამხედრო კონტინგენტი, მეტი სამხედრო ჩართულობა და სამხედრო უფრო მეტი მობილიზაცია, ეს რა თქმა უნდა აუცილებელია და არავინ არ თქვას, რომ ავიდა სამხედროების როლი და ასე თქვი იარაღის როლი და ამავდროულად როგორც ხედავთ, ყველა ის სახელმწიფო დღეს, რომელსაც სურს საკუთარი თავის და საკუთარი ნაციონალობის შენარჩუნება ერთის მხრივ, ხოლო ასევე მეორის მხრივ, რომელსაც სურს თავისი პლანეტარული მასშტაბების და გავლენების გაძლიერება, ხო? ყველა მასგანი უდიდეს რესურსებს ხარჯავს ჯარში, შეიარაღებაში, სამხედრო საინჟინრო სტრუქტურაში. უბრალოდ ეს ყველაფერი არის მოდერნიზებული და მოქცეულია უკვე ჰიბრიდული და საინფორმაციო ომისა და კამპანიების საერთო სტრუქტურაში. მადლობა კითხვის. ერთ კითხვას მეც დავსვამ, გიორგი, ძალიან მოკლე კითხვა და ძალიან მოკლე პასუხიც მიიღება. შენი აზრით, აი რუსული პროპაგანდის და ზოგადად ჰიბრიდული ომის მეთოდების გავლენა, უშუალოზე გავლენა ამერიკის შეერთებულ შტატებზე გაიზრდება თუ შემცირდება ჯო ბაიდენის გაპრეზიდენტობის შემდეგ? და შემდეგი კითხვა, ანას კონდა ხელი აწეული, სასუხეთ შემდეგ ანას აკოს კითხვებზე გადავიდეთ. კი, მაშინ მაი მაგას საკმაოდ ძველი საკითხი, რომელზეც ძალიან მოკლე გაგცეთ, მოკლე პასუხი მექნება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს საკითხი ძალიან ბევრი და ძალიან მოკლე მეკვა. შემცირდება და შეიძლება თუნდაც მარტო, იმიტომ რომ ჯო ბაიდენის და მისი ადმინისტრაციული აპარატის ფიგურები, პოლიტიკური ფიგურები და მათი პოლიტიკური ფსიქოტიპები და წარსულები არ იძლევა იმის საშუალებას, რომ მათზე რეზონანსულად და საჯაროდ იმანიპულირო და მათზე რეზონანსულად და საჯაროდ მოახდინო, ასე რომ ვთქვათ, შენი
პროპაგანდისტული და ინფორმაციული მაგალითის ამუშავება. ტრამპის თითეული სიტყვა და თითეული ჟესტი იძლეოდა იმის საშუალებას, რომ ის დაგემუშავებინა და ფაქტიურად მასზე ნიუსებით მოგესვა მთელი სამყარო. გასაგებია ანას კითხვა და აკოს კითხვა, ზედიზედ გადავაბარ კითხვები. მოგესალმებით, მე მადლობა. მადლობა. იყო და არ ვიცი რამდენად ამატორი კითხვა, თუმცა ახლა დამება და ანუ რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად არის შესაძლებელი, რომ თვითონ რუსეთის შიგნით, ანუ რუსული მოსახლეობისთვის თქვათ რაღაც ალტერნატიული, მათთვის ალტერნატიული რეალობის დანახვა, ანუ 100 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს რუსეთში და გასაგებია, რომ ბევრი არის რეგიონებში და ანუ თუნდაც ინგლისური ენა არიციან, თუმცა აი იმ ნაწილისთვის მაინც, რომელიც მოსკოვში ან სანქტ-პეტერბურგში ცხოვრობს, რომელიც ანუ სომალეს განათლება აქვს მიღებული და უფრო მეტად ალბათ შესაძლებელია მათი რაღაცაში დარწმუნება და თქვა რეალური სურათის დანახვა, ანუ რამდენად შეუძლია დასავლეთს ამის გაკეთება, ანუ ისე რომ რაღაც ზღვარი მაინც შეინარჩუნოს ამ რაღაც ლიბერალური ზღვარი და თქვენ ამბობთ რომ კონშეტევა, ანუ კონშეტევა რომ განახორციელოს და თვითონ ფასი პროპაგანდა განახორციელოს რუსულ ცენტრში, რუსულ ცენტრებში, რუსულ ბუნაკში. გასაგებია. პირველ რიგში ჩემი საზრით ეს რუსეთში იმდენად ამისად იმდენად არის დახურული სივრცე და იმდენად არადემოკრატიული რეჟიმია რუსეთში, რომ იმისაც თქვა დასავლეთმა ეს განახორციელოს სიტყვაზე შეიძლება თავისი ინფორმაციული ველი რუსეთში და მოახდინოს იქ ინფორმაციული ომის წარმოება, ამისათვის ხომ საჭირო რომ ინფორმაციულ რუსეთ გახსნილი იყოს. რუსეთი იმიტომ აქვს რუსეთ წარმატებები დასავლეთის ფრონტზე, ჭალებში ამხრივ, რომ დასავლეთის ინფორმაციული ველი გახსნილია და რუსეთს აქვს უამრავი მანევრი და საშუალება იმოქმედეს, ხომ აქვს. და რუსეთში უშუალოდ არის კონტროლირებული ტვიტელი არხებიც კი, რუსული ტელი არხები. იქ არსებობს კანონები უცხოურ აგენტებთან მიმართებით, ანუ აგენტი ეს იმას კი არ ჩვენს მაინდამე უშრობის აგენტი არა, თუ უკვე ფული მოდის ევროპული არასამთავრობოდან ან ევროპული სახელმწიფოდან, იქ ცალკე კანონებია, მასზე ათმაგი კონტროლია დაწესებული, ანუ ფაქტიურად დასავლეთ ელემენტარული ფიზიკური ინსტრუმენტალური საშუალება არ გააჩნია, რომ იქ თავისი ინფორმაცია აწარმოოს. რა შეეხება ახსენეთ აი პეტერბურგი, თქვა მოსკოვის ადამიანები, თქვა თუნდაც ეკატერინბურგი, რავი, ხო, სადაც გაარჩევა აქვს მიღებული და დაკვლევა ხავს ყველაზე კარგი უმაღლესი უნივერსიტეტი რუსეთის მასშტაბით, ყოველ შემთხვევაში მანდა და ინტერნეტთან ცდომა აქვს და ასე შემდეგ, ხო? ის ნაწილი მათი რომელთა შინაგანი აღშფოთებას ახდოს კრიტიკულ ზღვას რუსეთში განიცდიან ორ რამეს. პირველი, ან მათ დევნიან საშინლად და შემდგომ იცით რუსეთში დევნა, რასაც ნიშნავს ეს არ არის დევნა როგორც სხვა ქვეყნებში არის, ან ისინი მიდიან რუსეთიდან და უკვე ხდებიან ემიგრანტები, სხვაგან ყოლობენ თავიანთ ადგილებს. საკმაოდ ბევრი ადამიანი რუსეთში მინდა თქვა ძალიან დიდი ნაწილია, მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილია, რომელიც არის ძალიან დიდი კრიტიკით განწყობილი პუტინის მიმართ, არავინ არ თქვას რომ ეხა ის თქვა მთელი რუსეთი მხარშვის, არა, მოსახლეობის საკმაოდ დიდი ფენად დიდი ნაწილი კრიტიკათები განწყობილი პუტინის მიმართ, მაგრამ ისინი უბრალოდ ვერ ახერხებენ ვერც კონსოლიდაციას და ვერც საერთო პროტესტის გამოხატვას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძალიან საშიში რუსეთში და რუსები რაღაც ვარიანტში საკმაოდ მასობრივად არიან კიდევ კონფორმისტები და თუ ამ ჩარტასავით ვიტყვით, თუ დავეკუდებით ვიტყვით როგორ კონფორმისტები რუსეთში ხო ახლა რევოლუცია მოხდა, ხო სიტყვაზე საფრთხე რევოლუცია, ის რევოლუცია მოახდინა 200 ადამიანმა მაშინაც რუსეთის მოსახლეობის 95% გაგნებაში არ იყო რა ხდებოდა პეტერბურგში. ან რუსები რაღაც ვარიანტში ვერ ახერხებენ რომ აი ესე მასობრივად შეიკრან და გაბედონ ტირანული რეჟიმის წინააღმდეგ გამოსვლა და მათიც გასაგებია, ხო? და რუსეთი დღეს არის ცარისტული ტირანიული რეჟიმი. უფრო მეტი ტირანიული, მეტის ბევრად უფრო მეტი ტირანიული ვიდრე ეს იყო თუნდაც მეოცე საუკუნის თუ დასაწყისში და მე-19 საუკუნის 70-იან წლების რუსული ცარი. კი ბატონო, აკოს აქვს კითხვა, აკო. მადლობა პირველ რიგში სხვადასხვა მოხსენებებით ლექციების დროს ფორმით ამ თემაზე ისაუბრეთ, მაგრამ მე სიამოვნებით მოუსვენდი დიდი ინტერესით თქვენგან, რატომ გახდა დასავლური თქვა სახელმწიფოები მოწყვლადი ჰიბრიდული ომისთვის? ჩვენ ხედავთ, რომ თქვა გავლენა რუსული ჰიბრიდული ომის დასავლურ საზოგადოებაშიც კი იზრდება, ხო, წინ დაწვალდნენ, ნუ არჩევნებზე ძალიან კარგად გამოჩნდება ხოლმე.
იმ სახელმწიფოებში, რომელსაც აქვს დემოკრატიის მრავალწლიანი განმოცდილება, ჩვენ საუბრობთ ხოლმე განათლების სისტემაზე და 10 წელიწადია უკვე ეს განათლების სისტემა ევროპაში დანერგილია და იმაზე თაობები აღიზარდა, ხო? მით უფრო როდესაც ჰიბრიდული ომის ხო კომპონენტები, მათ შორის ის ხალხასაც ჩვენ დეზინფორმაციას ვეძახით, სხვადასხვა დროს ყოველთვის არსებობდა, ხო? ეს ჰიბრიდული ომი თუ ისე 2014 წლიდან დაიწყო და მას შემდეგ მინიმუმ 6 წელია რა. ამერიკის შეერთებული შტატების ბოლოს პრეზიდენტო არჩევნები აღნიშნა და დღეს ტრამპმა წააგო რა ეს არჩევნები. მაგრამ ერთი რაც გამოაჩინა იყო არის ის რომ იქაც საზოგადოება ძალზედ პოლარიზებულია, ხო? კი, არის. დიკალას დაპირისპირება საზოგადოებას შორის დიდი ხანი ამერიკას არ ახსოვს. ჩემი შეკითხვა ის ესეთი, თან მითუ პროდუქტაც რუსეთი კი რა თქმა უნდა იყენ არის Russia Today და სხვა და სხვა ფორმებით ეს დეზინფორმაციას აცელებს, მაგრამ ის საფუძვლიანად არის უფრო სოლიდური. უფრო დიდი მძლავრი საინფორმაციო საშუალებები, ეგვია ევრონიუს და სხვა სხვა და ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც პირიქით, ანუ ხელს უწყობენ დემოკრატიის გაძლიერებას თავიანთ ქვეყნებში და მსოფლიოში, ხო? აი ამ ფონზე როგორ მოახერხა, რატომ მუშაობს, რა არის ის გარემო ფაქტორები, რამაც ხელი შეუწყო რუსული ჰიბრიდული ომის ასეთ ვთქვათ წარმატებას ნუ ძირითადად დემოკრატიულ სახელმწიფოებში. კი, გასაგებია. კი, საინტერესო კითხვა, ეს ესეთი მონაწილეებსაც მოუწოდებ კითხვების დასმისკენ, იმიტომ რომ მხოლოდ 4-5 მონაწილეს ვამს კითხვებს, როცა გვყავს 21. შესაბამისად, არიან მონაწილეები, რომლის ხმაც კი არ გაგვიგია, აქედან გამომდინარე, რომ მოგწოდებთ კითხვა-პასუხის და თქვა კითხვა და კითხვის დასმისაკენ. შემდეგ კითხვას დასვამს თეონა და კიდევ ერთ-ერთმა ანონიმურმა გესტმა, რომელიც ავარაუდოდ პროექტის მონაწილეა, გარეში პირი არ იქნება, აწია ხელი. გიორგი. ესე იგი, კი, ეს არის ძალიან ჩემი საინტერესო და ამავე დროს ბოდიას თქო თანადროული კითხვა, რომელიც თავში არის კიდევაც კონკრეტული ანალიზი, ეს არის კითხვა ანალიზი დღევანდელი სიტუაციის ევროპაში. ამას რამოდენიმე მხარე აქვს თუ რატომ გახდა მოწყვეტილი. ეს არის ოდი თქვა კონცეპტუალური მხარე, ეს არის ტექნიკური მხარე და ამავე დროს ეს არის ფაქტობრივი. დავიწყოთ იმით, რომ რა შესაძლებელ. რუსეთი ეს ინფორმაციული ომი დაფუძნებულია შემდგომზე. რუსეთი ერთის მხრივ ახსენებს დეზინფორმაციებს, ანუ იგონებს იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც არ არსებობს, მაგრამ მეორე მხრივ რა შევა იღებს იმ პრობლემებს, რომლებიც არსებობს ევროპაში და მრავლად არსებობს და ახდენს მათ ექსპლუატაციას თავიდან ბოლომდე, რეზონირებას, გაღრმავებას, გამასშტაბურებას და მთელი ევროპის და არამარტო ევროპის მასშტაბით მის საჯაროდ გამოფენას თან ძალიან ძალიან ჭახე და ძალიან ძალიან მყვირალა ფერებში. ანუ ერთის ხრივის ქმნის პრობლემას, იგონებს რა არ არსებობს იმ ფაქტს, მაგრამ მეორე მხრივ ის პრობლემები, რომლებიც მართლა არის და რეალურად არსებობს ევროკავშირში ბოლო წლები, ამ პრობლემების ექსპლუატაციას გამოფენას და შემდგომ უკვე ინტერპრეტირებას ანტი, მოკლედ, ევროსკეპტიკური კუთხით. ერთია, ხო, თქვა რაღაც პრობლემების არსებობა და მეორეა თუ როგორ მიუძგებით ამ პრობლემებს, როგორ დავაინტერპრეტირებთ მათ და მათი გადაწყვეტის გზებს საერთოდ წავიყვან. ევროსკეპტიკურად თუ პირიქით, ისევ და ისევ ევროინტეგრაცია. რუსეთი ამიღებს ამ პრობლემებს, რომლებიც მართლა არის, შემდგომ აშუქებს სიმძაფრით, თელი სიმძაფრით, საკმაოდ დახელოვნებულები არიან ამაში, აკეთებს ამ მის რეზონირებას და შემდგომ ევროსკეპტიკურად აინტერპრეტირებს მას. რა შევა ამ დროს ძალიან ბევრი მედია წამყვანი, რაც თქვენ ახსენეთ და წამყვანი მეთქი, წამყვანი ფიგურა და ასე მედია საშუალება, როგორც ინტერნეტი, ასევე სატელევიზიო საშუალება და კონცერნები და ჰოლდინგები, რომლებიც ემსახურებია, ხო? ევროინტეგრაციას წელიწადების განმავლობაში. ისინი ფაქტიურად არ გახდნენ რუსეთის, რაც ვახსენეთ ზუსტად მოხსენებაში, რამოდენიმე წუთის წინ, არ ახდნენ აი ამ ყველა ფრთხილს წასწოს და ფაქტიურად თუ დაგვიკითხებით, აბსოლუტურად ერთი და იგივე სიმეორებენ და საკმაოდ ბევრ პრობლემაზე მოდი პირდაპირ თქვა, თვალსაც ხუჭავენ. ანუ მათაც აქვს ზოგიერთი უკვე ისეთი დოქტრინა გამომშავებული, რომელიც არ ახდენს არსებულ ბევრ პრობლემებზე ორიენტირებას და როდესაც არ ახდენს არსებულ პრობლემებზე ორიენტირებას, აი ამ
მოუგვარებელ პრობლემებს, ამ გაუშუქებელ პრობლემებს, ამ ჩტილში მოტოვებულ პრობლემებს უკვე ეპატრონებს და ბრჭყალებში ეშმაკი. მოდი ასე ვთქვათ რა. რაღაცა ჩტილში გადაინახავ, აუცილებლად ის შემდგომ გარდაიქცევა იმ მონსტრად, რომელიც საბოლოოში შენი წრული ძალის ხელში აღმოჩნდა. თუ დავაკვირდებით ეს ასია. ფაქტიურად დააკვირდო ისეთი პრობლემები, როგორიც არსებობს ან იმიგრაციასთან დაკავშირებული სერიოზული პრობლემები, სოციალური და ეკონომიკური საკითხებიდან, რა თქმა უნდა, ჩვენც ასე შეიძლება, მაგრამ ევროპაში ბოლო წლების განმავლობაში სოციალური და ეკონომიკური პრობლემები, აშკარა პრობლემები, რა უბრალოდ გაუარესება მდგომარეობის აშკარა არის, ხო რა მხოლოდ. ბრექსიტი თუნდაც თავისთავად ბრექსიტი იყო თუ არა საკმაოდ დიდი კრიზისის მეტყველი და გამომხატული თავად ევროკავშირის შიგნით. და იმის მაგივრად, რომ მაგალითად საკმაოდ ბევრი მედია საშუალება, საკმაოდ ბევრი არასაფრთხო ორგანიზაცია, რომელიც უკვე გადაქცეულები არიან მექანიზირებულ რობოტებად, რომლებიც ფაქტიურად დაზეპირებულ ფრაზებს იმეორებენ და მეც არაფერს არ აკეთებენ, იმის მაგივრად, რომ მომავალს შეხედო და თვალი გაუსწორონ პრობლემებს. ეს პრობლემები აღიქვან გამოწვევად და იმოქმედონ ახალი დროის, ახალი ტაქტიკის და ახალი სტრატეგიების შესაბამისად და ევროპის ყოველ ახალი რეინტეგრაცია მოახდინონ. არა, თითქოს დროს არიან მოწყვეტილები, პრობლემებს თვალს არ უსწორებენ და ერთ და იგივე დაზეპირებულ ტექსტებს იმეორებენ, რომელთა შინაარსი და რომელთა ფუნქცია მეოც საუკუნეში ჩარჩა უკვე. რუსეთი ამას ძალიან ოსტატურად იღებს. ყველა მხრივ და ასე ვთქვათ, ამათ უბრუნებს უკან. ამიტომ იყო, რომ ხაზი გაუსვი იმ ძალიან დიდ მნიშვნელობას ისეთი თქვათ ორგანიზაციის შექმნისას ევროკავშირის ფარგლებში, რომელიც მოახდენდა აი ამ რუსული ჰიბრიდული ომის შესწავლას, გამოკვლევას და შემდგომ პრევენციული ზომების სახით ევროკავშირის სხვა სტრუქტურებთან ერთად მასიურად გაშლიდა ამ ხრივ თქვათ ინფორმაციულ ომს და ამავე დროს მასმედიის პოლიტიკასაც შეცვლიდა ამ ხრივ და გახდიდა მას უფრო მწვავეს, უფრო ორიენტირებულს ამ ჰიბრიდული ომის დარტყმიდან მიმართებით. და ასევე რაც ყველაზე მთავარია, თვითონ ევროპაშიც ალბათ უკვე მივიდნენ დადიან ელნა იმას რამდე რომ პრობლემები არსებობს, რომელიც გამოწვევებია, რომ ამას თვალი უნდა გაუსწორონ, თორემ ნელ-ნელა ევროსკეპტიკოსებს რუსების დახმარებით ეძლევა უფრო და მეტად უფრო დიდი და მეტი არეა. მეორე პრობლემა, რაც არის ტექნიკური ვახსენები ამ ხრივ, ნუ მოძღო ტექნიკულ თვალსაზრისით. რუსეთს ეს ძალიან უაძულდებათ, და რატომ? პირველ რიგში, დასავლეთი არის გახსნილი ღია მედია სივრცე, მოდი ასე ვთქვათ, სადაც შეგვიძლია ვთქვათ, უამრავი ფული თუ გაქვს, რუსი ოლიგარქი თუ გაქვს, ძალიან ბევრი ფული თუ გაქვს, გახსნილი რომელიღაც ევროპის ქვეყნებში, რომელიღაც უამრავი ევროპის ქვეყნებში, პატარ-პატარა გაზეთებს, ან საშუალო ტელევიზიებს, ან რაღაც ინტერნეტ ტელევიზიებს, ხო ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ერთად სისტემაში მოაქცევ და შენ შეგვიძლია თავისუფლად ჭალებში მოდი ვიხოთ. იგულავო აი ამ სივრცეში რა. შენი საინფორმაციო პროპაგანდა მრავალი კუთხით გაშალო, მრავალი კუთხით აწარმო, თვითონ ადგილობრივად ევროპელების მეშვეობით და არა რუსების მეშვეობით. თვითონ ადგილობრივ ლექტორებს უნივერსიტეტებში ან ფული გადაუხადო, ან ისეთ ადგილას დაასაქმო, საიდანაც რუსული ფული მოდის, ან მოდის რუსული გავლის ქვეშ მოაქციო და შესაბამისად ლექტორებს სხვადასხვა ძალიან ცნობილი უნივერსიტეტის კათედრებიდან შეიძლება გააღვივონ ევროსკეპტიციზმი, ევროპაში არსებული პრობლემები გამოიყენონ არა მათი გადალახვისათვის, არამედ ევროსკეპტიციზმის გაღვივებისათვის. მაგრამ ძალიან ცნობილმა კოლუმნისტებმა ჟურნალებში, გაზეთებში, მედია ექსპერტებმა, მედია ინფლუენსერებმა ტვიტერებში და ფეისბუქებში რუსული ნარატივების გაჟღერება დაიწყონ თან შეფარული გზით. რუსეთს ამის საშუალება აქვს. დასავლეთი ღია არის ამისათვის და ამას იყენებს. ეს არის ტექნიკური მხარე და მესამე, ასევე ტექნიკური იდეოლოგიური მხარე. რუსები ცენტრალიზებული, როგორც თქვით, საბოლოო ჯამში ყველაზე უმთავრესი გადაწყვეტილებები კრემლინში არის და კრემლის კაბინეტებში წყდება. ანუ რუსეთის აქვს აქ არ აქვს ამ პოლიტიკის განხორციელების შემაკავებელი ფაქტორები, როგორც თქვათ ევროპაშია რაღაცას რომ აკეთებს. კიდაც პოლიტიკოსი, კიდაც მედია საშუალება უამრავ შემაკავებელი ფაქტორები აქვს, რომ კი, ალბათ ისე არის, რატო ის უკვე რომ საკმაოდ საინტერესო კითხვა იყოს, არ იყო უბრალოდ პოლიტიკის კითხვა, არა და პროცესის ანალიზი და ამიტომ დავამთავრებ. უამრავ შემაკავებელი ფაქტორია და ერთმანეთს ანგარიშს უწევენ. თუნდაც ერთმანეთს არაზნეობრივი და მორალური თვალსაზრისით გამო, არამედ უბრალოდ პრაგმატულად და პრაქტიკულად ევროპაში ისე არის მასმედია, სამოქალაქო საზოგადოება და მართლობა დარეგულირებული, ერთმანეთს ანგარიში უნდა გაუწიონ რა, ასე ვთქვა და ერთმანეთს ბერკეტებს გძნობენ. და რუსეთს ამ შეუზღუდავია ამ ყველაფერს შეგვიძლია, რასაც უნდა, როგორც უნდა ამ ფულს, ამ რესურსებს შეხმაროს. აი ამ ფაქტორების გაერთიანება მგონი უკვე საკმარისი ფაქტორებია გაერთიანებული იმისათვის, რომ გავიგოთ მეტნაკლებად მაინც და მოახდეთ ანალიზი, თუ რატომ არის ასეთი მოწყვლადი ამ ეტაპზე ევროპული სივრცე ამ პროპაგანდისათვის, თუმცაღა იმედებს გამოთქვა, რომ რაც რო გავა ეს ასე აღარ იქნება. მადლობა. მადლობა გიორგი. თეონას აქვს კითხვა და თუ შეიძლება
კითხვა დასვას ერთ-ერთმა გესტმა, რომლის ვინაობაც არ ვიცი, ჩვენი პროექტის მონაწილეა, მაგრამ არ ფიქსირდება მის სახელი და გვარი. ჯერ თეონა და შემდეგ ხელი, რომელსაც აქვს აწეული, აი იმ გესტზე მოგს ყურადღება გამახვილებ. სტომარი ვარ. არის მის თეონა შენი? არ ეხლა არის. კურსასმენების გარეშე დადეაბა არის მის არა. მოდი ჯერ გესტმა დასვას კითხვა, შემდეგ თეონა გამოასწორებს. გისმენთ აბა, ხელი გაქვთ აწეული? ამადი ახ გამარჯობა, ჩატში დავწერე ხელი როგორი ნინო გაბელაშვი. ანუ ჩემი კითხვა ასეთია. ორი რადიკალიზმი რო შევადაროთ მემარცხენე და მემარჯვენე, არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ ამერიკა გაცილებით ნაკლებ მოსალოდნელია და თითქმის წარმოუდგენელია გაებას სოციალისტური და რაღაც კომუნისტური იდეების ხაფანგში და მეორე მხრივ ის გაცილებით დაუცველია ულტრა მემარჯვენე დისკურსის მიმართ და ანუ რუსეთი, თქვენი მოსაზრება როგორია? თქვათ რუსეთი თუ იყენებს ამას, ან როგორ იყენებს და თუ ცდილობს ისეთი ულტრანაციონალისტური და ულტრამემარჯვენე იდეების და სენტიმენტების განგებას, როგორც მაგალითად ამას ევროპაში ცდილობს და რაში გამოიწვია? კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეხლა გიორგი ვაცხოვოთ მეორე კითხვა დაისვას. ა, კი, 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 კი. კი. თეონა არ არის ადგილზე. კარგი, გიორგი მოპასუხოს. კი. ეს რა თქმა უნდა ასე არის, ამ შემთხვევაში მოდი ვთქვათ, რომ ულტრამემარჯვენე, ულტრანაციონალისტური, მოდი ვთქვათ, იცით, რომ ულტრამემარჯვენე და ნაციონალისტური შეუხამებთ, მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ეს არ არის მართებული, იმიტომ რომ ნაციონალისტური არსებობს ჩვეულებრივად ძანცაღი მემარჯვენე ნაციონალისტურს. ულტრამემარჯვენე, ანუ ულტრანაციონალისტური, მოდი ასე ვთქვათ, რა. ანუ ულტრამემარჯვენე, ულტრანაციონალისტური იდეების გავრცელების თვალსაზრისით ამერიკის მთელ რიგ ვთქვათ რეგიონებში, შტატებში არის ამისათვის საკმარისი კერა და ნიადაგი. რა თქმა უნდა, ვიდრე კომუნისტური იდეების გავრცელებისას ეს ბუნებრივი არის, თუ გადახედავთ თუ და ამერიკის გეოპოლიტიკურ და ეკონომიკურ და ეთნიკურ რუკასაც მოდი ასე ვთქვათ რა. რაც შეეხება იყენებს თუ არა რუსეთი ამას, ფილოს გამოიყენებს, მაგრამ მოდი პირდაპირ ვიტყვი, რომ თვითონ შიდა ამერიკულ სივრცეებში და დონეებში ნაკლებად აღწევს აბსოლუტური პროპაგანდა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უფრო ხდება მაინც პრეზიდენტები, საგარეო პოლიტიკური, ანუ დიდი პოლიტიკური აქტორების, სენატორების, კონგრესმენების დონეზე, რომ და ასევე ნობილი და დიდი უნივერსიტეტებს, რომელსაც ძალიან დიდი სოციალური გავლენა აქვს, მათი ლექტორების და მათი სტაფის დონეზე. აი ამ დონეზე უფრო ხდება გავლენის მოხდენა და ამ დონეზე უფრო ხდება ძალისხმების მიმართ. რა შეიძლება შიგნით თქვა გარკვეულ სტატებში, გარკვეულ ხალხში, ხო? ამ ხრევ თვითონ ამერიკაში არის ის სიტუაცია, ისმის თუ არა ჩემი ხმა არ ვიცი აქ გაჭკვეთ იქოში. ისმის. კი, თვითონ ხო, თვითონ უკვე მასობრივად ხალხის დონეზე მათ პირდაპირ გეტყვით არ შეიძლებათ რუსეთი იმისათვის, რომ იქ ულტრანაციონალისტური განწყობები დაიბადოს, იმიტომ რომ გარკვეული ცხოვრებისეული და ეკონომიკური პირობებიდან გამომდინარე, რომლებსაც ბოლო წლების ამერიკულმა ადმინისტრაციამ, როგორც კლინტონ, როგორც ობამას, ასევე ბუშის ადმინისტრაციამაც ვერ გასცა სათანადო პასუხი, ისინი არიან ძალიან გაღიზიანებულები და ასევე გაღიზიანებულები არიან, თქვა, ლიბერალური მედიური მეინსტრიმის მოძლიერების გამო და იქ უკვე არის ნიადაგი ამისა, რომ ჩვენ თუ გადავდებთ ამერიკის ისტორიას მაკრუტოვს, თელრიგ რაიონებში და შტატებში ეს ულტრანაციონალური განწყობები არის ტრადიციული. უბრალოდ თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად, ეკონომიკური კრიზისი, პანდემიური კრიზისი, მოკლედ, სოციალური და ეკონომიკური გლობალური კრიზისების განმავლობასთან ერთად და გლობალური ტექნოლოგიების განვითარებასთან, გლობალური კავშირების განვითარებასთან, როგორც დასახელებით. შემდეგ ეს ტრადიციული აუტონაციონალისტური შეხედულებები იწყებს გადმოღურას, გავრცელებას უფრო ფართო არეალში და რაც ყველაფერია ზრდას აი ამ ფაქტორების გამო. ხოლო რუსეთის ძალისხმევა ეს გამოიყენეს მაინც უფრო პოლიტიკოსებზე, სენატორებზე, აკადემიურ წრეზე და რაც ყველაზე მთავარია, ფინანსურ ინსტიტუტებს და ლობებზეა მიმართული და ამ ხრივ რუსეთი რა თქვა საკმაოდ ფარეული ამერიკაში და საკმაოდ დიდი ძალისხმევა აქვს. სხვადასხვა ლობები, სხვადასხვა კომპანიები სერიოზულად შედიან ამერიკულ ფინანსურ სივრცეში და სერიოზულად ლობირებენ იქ რუსეთის ინტერესებს გარკვეულ საკითხებში და მთლიანად სისტემატურად. მადლობა გიორგი. თეონა აბა, ახლა სცადე. შენი ხმა არის მის? მოდი ასე მოვიქცე თეონა, დაწერე კითხვა და თეონა დაწერა. კი.
დაწერა? არის არ დაწერეს, და წავიდა. დაწერე მოკლედ. ოკეი. რეონა დაწერს ახლა კითხვას. ამასობაში მეგობრებო შეგახსენებ კიდევ ერთხელ იმას, რომ აუცილებლად უნდა დაესწროთ 4 შაბათის სემინარს, იმიტომ რომ 4 შაბათობით ყურადღებას ვამახვილებთ უშუალოდ პრაქტიკულ მეთოდებზე და გვექნება ძალიან საინტერესო საოჯიშოები პროპაგანდისტული ნარატივისა და ფაბრიკაციების ამოცნობისა. თეონა, ველით შეგიკითხოს? აი ისმის უკვე. ისმის ხო, უკვე კარგით, მაშინ ესე დავსვამ. მადლობა საინტერესო მოხსენებისთვის. თქვენ ახსენეთ, რომ შეერთებული შტატების, ანუ მართალი ხართ, რომ დღეს შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის ერთობლივი ბრძოლა აუცილებელი და საჭიროა რუსულ ჰიბრიდულ ომთან, თუმცა ვფიქრობ, რომ დასავლეთ ევროპაში მოიძებნება ისეთი სახელმწიფოები, რომლებიც არ ან ვერ გრძნობენ რუსულ პროპაგანდასა და მისგან მომდინარე საფრთხეებს. დასავლეთ ევროპაში კიდევ განსაკუთრებით გულისხმობ გერმანიის პოლიტიკას რუსეთის მიმართ, პოლიტიკასა და ეკონომიკას, რისი კრიტიკის საგანიც არაერთხელ გამხდარა შეერთებული შტატების მხრიდან გერმანია, განსაკუთრებით ტრამპის ადმინისტრაციის დროს. მკვლევართა და ექსპერტთა გარკვეული ნაწილი გერმანიას მოიაზრებს როგორც რუსული ინტერესების გამტარებელი ევროპაში, განსაკუთრებით ეკონომიკური თვალსაზრისით, და ის ექსპერტები, ვინც ამის საპირისპირო სამტკიცებენ, ძირითადად ხსნიან გლობალიზაციის ფაქტორით და განიხილავენ კომპლექსური ურთიერთდამოკიდებულების თეორიის ჭრილში. თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორ შეაფასებდით ამ ფაქტს და შესაძლებელია თუ არა რუსული საფრთხეების უგლებელყოფის ერთ-ერთი ფაქტორი იყოს დასავლეთ ევროპის ეკონომიკური დამოკიდებულება რუსეთზე და როგორია შეერთებული შტატების მხრიდან პოზიცია ამ საკითხზე? მადლობა. კარგი, მადლობა. პირველი ის, რომ გერმანია, რა თქმა უნდა, მოდი ეს ვთქვათ, გერმანიის და რუსეთის ასე ვთქვათ, დამოკიდებულებები, რა თქმა უნდა, თელ რეგ სფეროებში არის გამყარებული და ამის მიზეზი არის ორი. პირველი მიზეზი, რაც ჩვენ გქონდა მოხსენება, ანუ წარმატებული ჰიბრიდული ომი და თელრიგი კუთხით საზოგადოებრივ განწყობების და აზრის რუსეთის მიმართ მომართვა გერმანიაში, არამატო ჩვეულებრივ მოსახლეობაში, არამედ აკადემიურ წრეებში, თვითონ ფინანსურ წრეებში, პოლიტიკურ წრეებში, მოკლედ წარმატებული ჰიბრიდული ომი, რითაც მათ მოახდინეს გავლენა ექონიათ განწყობებზე და დამოკიდებულებზე რუსეთის მიმართ, ეს ერთი, და მეორე, ეს არის ძალიან ფაქტობრივი, ეს არის უბრალოდ საერთო ინტერესები, ან პრაგმატული ეკონომიკური საერთო ინტერესები. გერმანია, რა თქმა უნდა, არის დამოკიდებული რუსეთზე ეკონომიკურად, ძირითადად ენერგორესურსებზე, მოგეხსენებათ, და ეს უბრალოდ არის ფაქტობრივი მოცემულობა, და ეს, რა თქმა უნდა, არის გავლენის ბერკეტი. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ გერმანია ბუნებრივი არის რუსეთის სატელიტი ევროპაში. ეს უბრალოდ ნიშნავს იმას, რომ ამ საკითხს კიდევ უფრო მეტი სიფრთხილე შეიძლება, კიდევ უფრო მეტი სისტემური გააზრება და რაღაც ვარიანტში კიდევ უფრო მეტი რადიკალიზმი კი არა, არამედ კიდევ უფრო მეტად ხისტად და კიდევ უფრო მეტად ჭყალებში აგრესიულად რუსეთის ექსპანსიის წინააღმდეგ ბრძოლა, როცა ჩვენ ხვდებით, თუ რამხელა ბერკეტები აქვს რუსეთს ხელში, ამის საპირისპიროდ რა თქმა უნდა იდგას უკვე მკვეთრი ნაბიჯები გადადგმული. მაგრამ კი ბატონო, გერმანიაში ეს გავლენები და ეს ბერკეტები აშკარად არსებობს და ეს რომ არსებობს ყველამ ვიცით, და პოლიტიკას და გერმანიის გაცხადებებს და გერმანიის პოლიტიკას გქონი ამაზე მეტყველება. თუმცა თავად გერმანიაში ძალიან კარგად იციან და მოდი ვთქვათ, რომ ამხრივაც გერმანია ძალიან დაბალანსებულია, იმიტომ რომ თვითონ გერმანიის სერიოზულია ბირთვი, თუნდაც ანტირუსული, და ეს ბირთვი თავის აქვს ყოველ საკეთებს და ბოლო-ბოლო თუნდაც გერმანიის განცხადებების საბოლოო ჯამში საერთო ევროკავშირის პოლიტიკის და სტრუქტურის თემაში საკმაოდაც ჩდება. თუმცა რუსული გავლენები აშკარად არის და ეს გავლენები არის შესამცირებელი, ეს არის პრობლემა და ეს უნდა იყოს დათქვამი, ეს აუცილებელია, რომ ეს თქვა და ეს არ უნდა დაუმალოს და ეს არ უნდა მიუჩქლოს. რაც შეეხება ტრამპის, ხო, იყო კრიტიკა გერმანიის მხრიდან და ამაზეც ვისაუბრეთ, რომ ტრამპი ამას სახალხოდ აკრიტიკებდა. და როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი უცხოა ესე ხელს დაადებს გერმანიას რუსეთთან დამოკიდებულებას, ეს რას ნიშნავს უფრო ასეულად? პირველი, უბრალოდ ადამიანების განწყობას როგორ აყალიბებს, რომ გერმანია არის რუსეთის პაიკი, რომ რუსეთმა გერმანია ევროპაში აიღო, რუსეთი ძლიერია, რუსეთი ევროპაში ლის, რუსეთი ძლიერია, რუსეთი მაგარია, ესე იგი რუსეთი პირველია, ესე იგი რუსეთი რასაც იტყვის, მას უკვე თავიდან ბოლომდე ესე იქნება. ანუ ეს მარტივად ხალხი აეს მარტივად ფიქრობს, აეს აქვს ჩამოვაგებული და ძალიან დიდი
უკვლევებს და ანალიზებს აკარაკეთებს მოსახლეობა. ანუ და ყველაზე მთავარი მოსახლეობის აზრია და მოსახლეობის აზრის ფორმირება დასავლეთ დემოკრატიულ ქვეყნებში. რომ თუნდაც რუსეთშიც კი პუტინი მთელი რესურსები იხარჯება იმისათვის, რომ ის ხალხის აზრი, რომელიც მაინც ფიზიკური ძალით უჭირავს, თუნდაც აზრობრივადაც შეინარჩუნოს. შესაბამისად, როდესაც აი ეს ცალსახა კრიტიკა ამერიკის მხრიდან გერმანიის სახალხოდ არის არასწორი, ეს არის თავიდან ბოლომდე რუსეთის სიძლიერის დემონსტრირება თვითონ ამერიკის მხრიდან, თვითონ ევროკავშირის მხრიდან. და კიდევ იმიშვენება რუსეთი იმდენად ძლიერია, რომ ის არის გამარჯვებული სახელმწიფო თავად ევროპაში, რომ ჩვენაც რუსუსურები, რომ ჩვენ ერთმანეთს ჭამ. აქი და გავდნენ ეს ფორმა თავიდან ბოლომდე ატარებდა რუსეთის ინტერესს. ეხლა ეს ნებით მოვიდა უნებლიე ციგიჟი თუ არასიგიჟი თუ სისულე თუ ექსტრაორდინალურობით მე ტრამპის ჩეველი და ტრამპის პოლიტიკის გამხილველი არ ვარ, ალბათ ეს ხება უნდა გააკეთო, მაგრამ ეს იყო საკმაოდ დიდი შეცდომა. ხოლო ის რომ მთელი დიდი ბერკეტები გააჩნია რუსეთს გერმანიის მიმართ და აქვს საკმაოდ დიდი გავლენები, ეს არის პრობლემა, მას უნდა დაнахვა და ამას უნდა ბრძოლა ონ შესაბამისი ფორმით და არა იმაზე ყვირილი რომ ჩვენ ვართ სუსტები და აი გერმანია რუსეთის კაცია ჭყალებში. დიდი მადლობა ლევანს აქვს კითხვა. ლევან, ხო, პატარა შეკითხვა მაქვს მე ისეთი, ანუ თუ დასავლეთ გაერთიანდა ამ პრობლემის წინაშე, შესაბამისად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ დაფინანსებას და რესურსებს უფრო მეტი ექნება რუსეთთან შედარებით. შესაბამისად ის შეგვიძლია ვივარაუდოთ რუსეთის შემდეგ ისევ გაზდის დაფინანსებას და შეიძლება რომ თქვათ ეკონომიკური პრობლემები შეუქმნას ამან და მთლიანად მისი გავლენები შეასუსტოს სოფლიოს მასშტაბთან ამაზე რას ფიქრობთ? რუსეთის? კი, აი თქვა თუ გაზდის რუსეთის დაფინანსებას და ანუ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ორმაგად სასარგებლო იქნება ეს გაერთიანება ერთის მხრივ ამ პრობლემასთან საბრძოლოდ და მეორის მხრივ თქვათ რუსეთის გავლენების შესამცირებლად ეკონომიკური პრობლემები თუ შეექმნება. იქნება უბრალოდ ეკონომიკური სფერო ცოტა ის როგორი მომენტია, რომ ამ მხრივ რუსეთი იყენებს არა მხოლოდ თავის რესურსებს, რომელიც უბრალოდ ოდენობით გააჩნია. ის იყენებს ძალიან დიდ ოლიგარქიულ რესურსებს, ანუ რუსულ ოლიგარქიულ რესურსებს. რომელთაც რესურსები აქვს პლანეტარული მასშტაბი. მოდი ასე ვთქვათ, ფულს აკეთებენ პლანეტარული მასშტაბით. უამრავი ლეგალური და არალეგალური ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მასშტაბური საქმიანობით. ყველაფერში არის ჩარეული, ასე ვთქვათ. სხვადასხვა განახლართული არიან ძალიან ბევრ დასავლურ პოლიტიკურ წრეებთან აგაგებდა, ანუ ვთქვათ, გარკვეულ ორგანიზაციებთან, რომელთაც გარკვეული პოლიტიკოსია გამოსული და ასე შემდეგ და ეს არის მათი ერთ-ერთი უმთავრესი დამრკმელი ძალა. აქედან გამომდინარე ეკონომიკურ პრობლემებს შექმნის ოღონდ არა პირდაპირი გაგებით რუსეთს, თქვა რუსები ეკონომიკურ დაფინანსებას გაზრდიან და შეგვასო ფული მოაყალდება და თქვა ეკონომიკური მხრივი იქნება ზარალში. არა. უბრალოდ აი ესეთი სახის აგრესიული დაპირისპირება რუსულ ჰიბრიდულ ომთან შექმნის იმას, რომ აი ესეთი მალული და ჩრდილოვანი მხარეები ამ ოლიგარქების, რომლებიც ესე არიან გადაჭრობილები, ხო, თქვა დასავლურ თელ არასამთავრობო სექტორში, უფრო მეტად გამოვლინდება, უფრო მეტად გასაჯაროვდება, ზოგადად უფრო მეტი სანქციები დაწესდება მათ მიმართ, იმ დროულად ვალდებული იქნება, რომ სანქციები დაწესოს და რაც უფრო მეტი შავი ბნელი რუსული ოლიგარქიული საწესი იქნება ზუსტრირებული, მოკლედ თქვა დასავლურ სამყაროში, მით უფრო მეტად გადაეკეტებათ მათ არხები ფინანსებისა და ბიზნეს საქმიანობისა და აი ამით კი ნამდვილად დაზარალდება რუსული ეკონომიკა და რუსული ფული, მოგვიყვეთ, ფინანსური სიმძლავრე რა. დიდი მადლობა, მეგობრებო, გვაქვს კიდევ კითხვები? როგორც ჩანს, კითხვები არ გვაქვს. გიორგი, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადე. მადლობა თქვენ ყურადღებისათვის და მადლობა თქვენ კითხვებისათვის, რომელიც რო ძალიან საინტერესო. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად, რომ ძალიან საინტერესო დისკუსიას ჩაუყარე საფუძველი, საკმაოდ ბევრი კითხვა წამოვიდა და მინდა წარმატებები გისურვო, როგორც ჩვენთან ერთად ისე ზოგადად პროფესიულ საქმიანობაში. ძვირფასო მეგობრებო, დავამშვიდობოთ ჩვენს მეორე მომხსენებელს, შეგახსენებთ ჩვენს დღის წესრიგს, უფრო სწორად გეგმას და პროგრამას. გა ერთამე დავამთავრე ბოლოს და მადლობა თქვენ ყურადღებისათვის, რაც ყველაზე მთავარია, მადლობა საინტერესო კითხვებისათვის, რომლებიც ასევე იყო არა უბრალოდ კითხვები, არამედ თავისთავში იყო მოვლენის ანალიზით, შემიძლია ეს თამამა თქვა და საბოლოო ჯამში შეიძლება ერთი ის თქვა, რომ პრობლემას არ უნდა აუქციოთ გვერდი, პრობლემა უნდა დავინახოთ ფართოდ გახელილი და ფართოდ დახუჭული თვალებით. მაგრამ ეს პრობლემა არ უნდა ვაქციოთ ჩვენი სასწაულით, არამედ ეს პრობლემა უნდა ვაქციოთ ისევ და ისევ ჩვენი გაძლიერების წყაროდ.
ავიღოთ ის როგორც გამოწვევა, რომელიც ჩვენ აუცილებლად უნდა გადავახოთ. აი ეს იქნება მომავალი ევროპული სამყაროს გამოწვევა, ისეთი მორდორის წინააღმდეგ, როგორც რუსეთია. მადლობა ყურადღებისათვის. მადლობა გიორგი. მეგობრებო, დავიმშვიდობოთ გიორგის და შეგახსენებ ჩვენს გეგმას მოკლედ 4 შაბათს ხვდებით 19 საათზე სემინარის ფარგლებში, შემდეგი შეხვედრა გვექნება შაბათს 12 დეკემბერს, რომლის ფარგლებშიც გვეყოლება ორი guest speaker-ი, ბატონი დავით პაიჭაძე და ბატონი გია ნოდია. გემშვიდობებით დღეს გადმოგიგზავნით ასევე ძალიან საინტერესო მასალებს, რომელსაც იმედი მაქვს გაეცნობით. წარმატებულ შაბათ კვირას გისურვებთ და ჯანმრთელობას. დროებით. დროებით, დიდი მადლობა. მადლობა, კარგად ზრუნდებათ.